მოგესალმებით, მეგობრებო. ჩვენ კიბრუნდებით ჩვენი Facebook დისკუსიებით. დღევანდელი დისკუსიის თემა არის ნარკოპოლიტიკა, უფრო კონკრეტულად კი 12 მაისის მოვლენები, ვისაც არ გვახსოვს, მინდა რომ გაგახსენოთ, რომ 2 წლის წინ ზუსტად ამ დროს თბილისის ღამის კლუბებში ჩატარდა მასშტაბური სპეცოპერაცია საპოლიციო. შედეგადაც პრინციპში ათეულობით ადამიანის დაკავება მოყვა ამ სპეცოპერაციას და შემდეგ უკვე ბოლნები გაგრძელდა პარლამენტის წინ რუსთაველზე, სადაც რამდენიმე დღიანი მასშტაბური აქციები იყო, მიმდინარეობდა და მთელ ამ პროცესებს თანახლავდა დაპირისპირება როგორც პოლიციასთან, ასევე რაღაც ხელოვნური დაპირისპირება კონკრეტულ ულტრაკონსერვატიულ ჯგუფებთან, რომლებიც უკვე შემდგომ დღეებში როგორც კონდემონსტრანტები ისე მოგვივლინენ. ნარკოპოლიტიკა პრინციპში ჩვენთვის აქ ამ დისკუსიაში მე პირველ რიგში წარგიდგენ დისკუსიის მონაწილეებს, ბექა ციქარიშვილი, აქტივისტი თეთრხმაურის მოძრაობა, ნაჯაურაშვილი, ასევე თეთრხმაურის მოძრაობა და კლუბ ბასიანის წარმომადგენელი და ლევან კობერიძე, პარლამენტის დეპუტატი, რომელიც ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი იყო ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმის მიერ შემუშავებული კანონპროექტის და სწორედ იმ ხუთ დეპუტატს შორის იყო ლევანი, ვინც საბოლოოდ ინიციირება მოახდინა კანონპროექტის, თუმცა სამწუხაროდ ლევანის და დანარჩენი დეპუტატების მხარდამჭერი დეპუტატების ხმა არ აღმოჩნდა საკმარისი, რომ კანონპროექტზე კანონპროექტი შორს გასულიყო და საბოლოოდ მიიღო პარლამენტს კონკრეტული ცვლილებები. მე მოკლედ ვიტყვი შესავლის სახით ნარკოპოლიტიკა ჩვენთვის რა თემა არის, რა საკითხია და რატომ მუშაობდით ხოლმე ამ საკითხებზე. ცხადია, ეს წლების განმავლობაში ეს თემა უკავშირდებოდა არაერთ უსამართლობას. პირველ რიგში ცხადია ნარკოტიკის მოხმარებლების მიმართ, მათ ჩაგვრაზე იდგა ეს პოლიტიკა და მათ კონტროლზე. და ედგვარი რაღაც კონტროლის და რეპრესიის სიმბოლო იყო ხოლმე ნარკოპოლიტიკა, როცა მოუნდებოდა ხელისუფლებას კონკრეტული ინსტრუმენტის გააქტიურება, მაკონტროლებელი ის ერთ-ერთი ყველაზე აქტიურად სწორედ ნარკოპოლიტიკას იყენებდა, რაც გამოიხატებოდა ხშირად იზოლებით ნარკოტესტირებებში, რაღაც ხანგრძლივ პატიმრობებში ან პირობითი მსჯავრის გაფორმებაში, ოღონდ იმ პირობით, რომ ამ ადამიანებს ეთანამშრომლოთ სამართლის ორგანოებთან და საბოლოო ჯამში რეალური პრობლემები ყოველთვის გვერდზე რჩებოდა და ეს რეალური პრობლემები არის ნარკოტიკის მომხმარებლების სოციო-ეკონომიკური თუ ჯანდაცვის პრობლემები, რაც ხშირად არის ხოლმე ერთ-ერთი მოტივატორი ამ ადამიანების მხრიდან კონკრეტული სამართლდაღოების ჩადენის. რეალური პრობლემა იყო ისიც, რომ წლების განმავლობაში ჯანდაცვის მიმართულებით პრინციპში არ იდგმებოდა სისტემური და ფუნდამენტური ნაბიჯები, რომ ჩვენ ქვეყანაში ქონდა სწორი და გამართული ჯანდაცვის სისტემა, რომელიც მოაგვარებდა ნარკოტიკის მოხმარებით გამოწვეულ ზიანს. ჩვენ წლების განმავლობაში არ გვქონია პრევენციის სისტემა და სამწუხაროდ ეს რეალობა ახლაც ასე არის, პრევენციული კუთხით ძალიან უკან ვართ დახეულები. და სწორედ ამ პრობლემების გამოძახილი იყო ის კანონპროექტი, რომელზეც ვისაუბრე და რომელიც ნარკოპოლიტიკის ეროვნულ პლატფორმამ შეიმუშავა, რათა ერთის მხრივ რეპრესიული მექანიზმების შემცირების პარალელურად გაძლიერებულიყო პრევენციის ზრუნვაზე ორიენტირებული პროგრამები და მექანიზმები, რაც უფრო მეტად ეფექტურს გახდიდა არსებულ პოლიტიკას. ჩვენთვის, როგორც ვიყო თქვი, ნარკოპოლიტიკა ყოველთვის იყო ხოლმე რაღაცა საპოლიციო ძალადობის და კონტროლის სიმბოლო, თუმცა 12 მაისის შემდეგ კიდევ უფრო მეტი დატვირთვა შეიძინა ნარკოპოლიტიკამ. ეს ისაკითხი გახდა, რომელიც ერთის მხრივ რომლის ირგვლივაც ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებამ შევძელით ძალიან მყარი ძლიერი მძლავრად კონსოლიდირება და პლატფორმის სახითაც და აქტივისტური ჯგუფების სახითაც ჩვენთან ქვეყანაში გაჩნდნენ ძალიან ძლიერი მძლავრი სუბიექტები, რომლებიც რაღაცას აპროტესტებდნენ და ეს ერთგვარ სოლიდარობასაც ემყარებოდა, იმიტომ რომ ყველა, ვინც ითხოვდა ნარკოპოლიტიკის რეფორმას, ცხადია პირდაპირ შემხებლობაში არისო იმ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკასთან, ხომ? ამიტომაც ეს კარგი პრეცედენტი იყო ნამდვილად სოლიდარობის, მათ შორის პროფესიული გაერთიანებების პლატფორმაში, სადაც ძალიან დიდი ცოდნა და კვალიფიკაცია იყო კონცენტრირებული, რომ ადამიანების, რომლებიც მუშაობდნენ ნარკოლოგიის და სამედიცინო დარგში.
თუმცა მეორეს მხრივ ნარკოპოლიტიკა გახდა ასევე სიმბოლო იმისა თუ როგორ არ უნდა მოექცეს სახელმწიფო თავის მოქალაქეებს და ჩვენ 12 მაისს ვნახეთ ბოლო წლებისთვის უპრეცედენტო ძალა მოქალაქეების წინააღმდეგ. შემდეგ უკვე წინა წელს 21 ივნისს ეს ძალა კიდევ უფრო დიდი ინტენსივობით და სიხისტით გამოვლინდა, მაგრამ 12 მაისი ნამდვილად პირველი ესეთი შემთხვევა იყო ბოლო წლების, ყოველ შემთხვევაში მოქმედი ხელისუფლების, როცა აი ესეთი ხისტი ძალა გამოიყენა მოქალაქეებზე, როცა ამისი არანაირი საჭიროება არ არსებობდა. Da კიდევ ერთი სიმბოლური დატვირთვა შეიძინა ამ საკითხმა იმ კუთხით, რომ ჩვენ 12 მაისის შემდგომ აქციებზე მოვისმინეთ კაფიო, ძალიან კაფიო დაპირება ცვლილებებზე. Პირობა პირდაპირ დადებული საჯაროდ, რომ უმოკლეს ვადაში, უმოკლეს პერიოდში ვიხილავდით ჩვენ კონკრეტულ შედეგებს ნარკოპოლიტიკის ცვლილებების კუთხით, თუმცა სამწუხაროდ ეს პირობა შეუსრულებელია და კვლავაც შეუსრულებელი რჩება. ამ ორი წლის განმავლობაში ფაქტიურად არ ყოფილა რაიმე ქმედითი ცვლილებები, სისტემური ნაბიჯები, ცხადია ფრაგმენტულად რაღაცებზე მუშაობა მიმდინარეობდა, მაგრამ 2018 წლის 12 მაისის შემდეგ არ ყოფილა სისტემური ნაბიჯები გადადგმული, არ შექმნილა პრინციპში რაიმე ესეთი ფართე საზოგადოებრივი ჩართულობის სამუშაო ფორმატი, რომელშიც სადაც განხილული იქნებოდა ნარკოპოლიტიკის კუთხით არსებული გამოწვევები, მაშინ როცა ამ დღემდე მანამდე იგივე პარლამენტშიც ჯანდაცვის კომიტეტის თაოსნობით და ლიდერობით ძალიან აქტიურად მიდიოდა ხოლმე მუშაობა და კარგი ფორმატი იყო ნამდვილად და ჩვენ ყოველთვის ვითხოვდით იმას, რომ ასეთი მსგავსი პრობლემების გადაწყვეტის ადგილი ყოფილიყო არა ქუჩა ან სხვა სივრცეები, არამედ პირველ რიგში პარლამენტი. სამწუხაროდ ბოლო ორი წლის გამოცდილება უკვე აღარ საპირისპიროს გვიჩვენებს, ეს არის ჩემი გულის ტკივილი, მაგრამ იმედს გამოვთქვამ, რომ ეს თემა ისევე როგორც სხვა ბევრი საკითხი და პრინციპში უფრო სისტემურად არის ჩვენს ქვეყანაში დღეს პრობლემები დემოკრატიის თუ კონსტიტუციურ ჩარჩოში მუშაობის კუთხით, იმედია სხვა საკითხების დალაგებასთან ერთად ნარკოპოლიტიკისთვის გამოიძებნება დრო და რესურსი, რომ ვიმუშაოთ ამ საკითხზე კიდევ ერთხელ. თუმცა ჩვენ აუცილებლად არ უნდა დაგვაუწყდეს ისიც, რომ სანამ ჩვენ სამუშაო ფორმატებს ვცვლის და ახალ-ახალ ფორმატებს თუ იდეებს ვაჟღერებთ, ადამიანები წლების განმავლობაში კვლავაც აგრძელებენ ძალიან უსამართლო სასჯელების მოხდას და მათთვის არათუ წლები, საათები და წუთები არის მნიშვნელოვანი, რათა დროულად იქნეს გადაწყვეტილება მიღებული და ამ ადამიანების მიმართ ეს უსამართლო განგზობადი უსამართლობა შეჩერდეს. ჩვენ ამ პრობლემაზე წლების ასევე აქტიურად ვითხოვდით, თუმდაც მანამ სანამ სისტემური რეფორმა განხორციელდებოდა ეგრეთ წოდებული შუალედური მექანიზმების გამოყენებას, როგორც არის ამნისტია, შეწყალება, მაგრამ ბოლო წლებში განსაკუთრებით მოქმედი პრეზიდენტის პირობებში ეს მექანიზმი შესუსტებული არის. წინა პრეზიდენტი გვახსოვს, რომ უფრო აქტიურად იყენებდა ხოლმე ნარკოტიკულ დანაშაულის მიმართ შეწყალების უფლებამოსილებას, თუმცა ეხლა უკვე ესეც კი გაჩერებულია, რაც საბოლოო ჯამში აბსოლუტურ იმედობაში აგდებს ძალიან ბევრ ჩვენს მოქალაქეს, მათი ოჯახის წევრებს და ამათი პრობლემები კვლავაც მივიწყებული რჩება. მე აქ დავასრულებ ჩემს შესავალს და მინდა რომ ბექას გადავცე სიტყვა. ბექაზე ალბათ ყველამ იცის და ზედმეტი წარდგენა არ ჭირდება მას და მინდა რომ ბექამ უფრო მეტად ისაუბროს ცვლილებებზე, თუნდაც ცვლილების განვითარებაზე, როგორ გაიზარდა ეს საპროტესტო მუხტი და რა შინაარსობრივად რა ცვლილებებს ისახავდა მიზნად ის კანონპროექტი, რომელიც შემუშავდა და შემდეგ უკვე 12 მაისის გამოცდილებაც ცხადია მისი პერსპექტივით საინტერესო იქნება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას, ვინც ხვიყურებს, მონაწილეებს, მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში გრომირა ვთქვა, რომ იქ პოსტერზე თეთრი ხმაურის მოძრაობა ეწერა და პრინციპში მე ახლა როგორც დამოუკიდებელი მოქალაქე ისე საუბრობ და არა მოძრაობის სახელით, იმიტომ რომ მოძრაობის ბედ ჯერ კიდევ ჰაერშია, ვიცი რომ ის ჯერ კიდევ ჩვენს გულებშია და ალბათ დიდი ხანი დარჩება. მესმის ალბათ ამით იყო გამოწეული, რომ პოსტერზე ეს ქონდა წარწერა, მაგრამ ამ ეტაპზე მე წარმოვადგენ მხოლოდ შემთხვევას და არა მოძრაობას, ეს მითხოდა რომ ხაზი გამისვა. ხო, რა შეეხება თვითონ საკითხს, მე გონია რომ დღეს პრინციპში ალბათ განსაკუთრებით რაღაც დონეზე რელევანტური, უფრო მეტად შეიძლება
გახდეს და არის და უკვე დღესდღის წესრიგში სახელმწიფოს რეპრესიული აპარატის თემა და მასზე საუბარი გამომდინარე იმ ფაქტორებიდან, რაც ვთქვათ ვირუსმა დააყენა დღის წესრიგში, რა შეგვიძლია ვთქვათ, რომ მან რაღაცნაირად ამ მოცემულობამ ცოტა არ იყოს ხელფეხი გაუხსნა რეპრესიული აპარატის ფუნქციონირებას და კიდევ უფრო მეტად გაუშალა გზა, ისე ვთქვათ, რეპრესიულ მექანიზმებს. Და პრინციპში ვხედავთ კიდეც, რომ თუ რაიმით დღემდე მოახერხეთ, რომ დაუპირისპირებოდით ამ ვირუსს სახელმწიფოს მხრიდან, თუ რაიმე ნაბიჯები იქნა ისეთი გადადგმული სისტემური, ვთქვათ, ეს იყო ისევ და ისევ საპოლიციო აკრძალვითი პრაქტიკებით, რეპრესიული აპარატის ფუნქციებით, ის რაც პრინციპში ძალიან კარგად იციან უკვე ჩვენმა ხელისუფლებებმა და პრინციპში რაც მთელი წლები არის, რაზეც დგას ალბათ ხელისუფლებები და არა ვთქვათ ჯანდაცვის პოლიტიკით, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ გვაქვს. თუ რამე გვაქვს და თუ რამე ვიცით, ეს არის სწორედ ხო ეს საპოლიციო შეზღუდვები და ეს მექანიზმები, ხო? მე ამით არ ვამბობ იმას, რომ ეს სწორი იყო, არასწორი იყო, უბრალოდ ფაქტის კონსტატაციას ვახდენ. ფაქტია, რომ ძირითადი მეთოდები, რაც ვთქვათ, გამოიყენა ამ პერიოდში ხელისუფლებამ, ეს იყო ეს აკრძალვითი, ხო, იზოლაცია, კარანტინი, საგანგებო მდგომარეობა, ეს კომენდანტის საათი და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი მგონია, რომ არის საპოლიციო ღონისძიებები. გასაგებია, რომ ამ შედეგი გამოიღო, სხვა საკითხია და კარგია, რომ ჩვენ გადაურჩით ამ რაღაც პანდემიის აფეთქებას, სადაც მგონია, რომ ეს ჩვენი პრივატიზებული ჯანდაცვის სისტემა დიდი ალბათობით ვერ გაუმკლავდებოდა და კოლაფსთან გვექნებოდა საქმე, ჩემი პირადი გადმოსახედიდან ასე ჩანს, იმიტომ რომ ხოლმე არ მჯერა ჯანდაცვის სისტემის სტატე, რომელიც საბაზრო ლოგიკას ლოგიკის ქვეშ დგას, ესე ვთქვათ, და მასზე არის დაფუძნებული, ხო? ამიტომ ალბათ ნარკოპოლიტიკაზე საუბარიც მგონია, რომ ამ ჭრილში არის რელევანტური ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ და ყოველთვის სამაზე საუბრობთ, რომ ეს როგორც რეპრესიული აპარატის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, სწორედ ასე სახავდით და ასე ხედავდით და ეს იყო თქვათ იგივე სოციალური მოძრაობების მესიჯით, და ალბათ გონია, რომ ეს ჩვენი გამოცდილებაც იქნება, ეს თქვათ, წარმატების რაღაც პრაქტიკები თუ წარუმატებლობის რაღაც ელემენტები, მგონია, რაღაც სამომავლო წინააღმდეგობებისთვის თუ კი იარსებებს, ესე და რა თქმა უნდა იარსებებს, მნიშვნელოვანი იქნება, ვინაიდან დარწმუნებული ვარ, რომ საპოლიციო ღონისძიებებთან და ანუ რეპრესიულ აპარატთან ისე ვთქვათ, შეჯახება ყველა ვარიანტში მოუწევს, ხო, სამოქალაქო წინააღმდეგობებს, ხო? ამასთან პრინციპში ჩემთვის ისიც ძალიან ცხადია, რომ ეს მზარდი ეკონომიკური კრიზისი, რომელიც დღეს გვაქვს, რომელიც კიდევ უფრო მზარდი იქნება, ალბათ სოციალურ უკმაყოფილებებს უფრო მეტად წამოწევს წინ, იქნება ეს თანასწორობის საკითხები, თქო თუ ასე შემდეგ, და დიდი ალბათობით უნდა ველოდოთ ისევ პასუხს რეპრესიული აპარატიდან, ამ გადმოსახედიდან, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ჩვენი გამოცდილებაც მხოლოდ და მხოლოდ იმას აჩვენებს, რომ ამ უკმაყოფილებების საპასუხოდ არასდროს ჩვენი პოლიტიკური ელიტების პასუხი არ ყოფილა სოციალური პოლიტიკის გაძლიერება, რაც უნდა იყოს რეალურად პასუხი, ხო? ამის ნაცვლად ის გვთავაზობდა საპოლიციო ხერხებს და რეპრესიულ აპარატს, რომელიც რა თქმა უნდა ასრულებს გამაკუჩებლის ფუნქციას, ესე ვთქვათ რა, დაახლოებით რომ წარმოვიდგინოთ. ხო და ნუ ბუნებრივია, რომ ჩვენ ნარკოპოლიტიკაზეც მეტი ან რაღაცნაირად ასე საუბრობდით და ასე ამ კუთხით უნდა ვიმსჯელოთ. არ ვიცი როგორ იქნება მომავალში, ფაქტია, რომ დღეს ის მოცემულობა გვაქვს, რაც გვაქვს, კი ბატონო, ნაწილობრივ ვთქვათ, პრაქტიკის დონეზე თითქოს
შემცირებული არის ეს რეპრესია, მაგრამ ეს არაფრის გარანტია, ეს არ იძლევა და ახსენე, რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ადამიანი იხდის სასჯელს სრულიად უსამართლოდ და ხალხის ბედი ჰაერშია ხო გამოკიდებული. კეთილი, მოკლედ პატარა კიდევ ერთი ამბავი, რაზეც მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის თვითონ მოხმარების სოციო-ეკონომიკური ასპექტები და საფუძვლები, ხო? ჩვენ ასე ხედავდით და დღემდე ასე ხედავთ თვითონ მოხმარების მასშტაბების პრობლემაზე, როცა ვსაუბრობდით და თქვა გავიხსენოთ ის, რომ მესიჯი, რომელსაც ყოველთვის ვამბობდით, რომ საქართველო არის მესამე ადგილზე მსოფლიოში პრობლემური მოხმარებლების რაოდენობით, რა თქმა უნდა თვითონ ეს ფაქტი მიუთითებს პრობლემის მასშტაბზე, ხო? და ეს პრობლემური მოხმარებლების ახალი რაოდენობა პრინციპში უკვე არის ესე ვთქვათ მეტყველი იმაზე, თუ რა დღეში არის საზოგადოებრივი სხეული, ხო? ეს ფაქტობრივად საზოგადოებრივი სხეულის კოლაფსის მაჩვენებლად ინდექსად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რაღაც დონეზე, ხო? ისიც ცალსახაა, რომ ამ ყველაფერს აქვს სოციალური და ეკონომიკური საფუძვლები. აი იგივე თუ გადავხედავთ თქვა ისტორიულ კონტექსტს, როდის ფეთქდება, ხო, მოხმარება ფეთქდება 90-იან წლებში, მასშტაბებს, განსაკუთრებულ მასშტაბებს იძენს ჩამოშლილი სოციალური სხეულის ფონზე ამ ეკონომიკური კოლაფსის დროს, როდესაც სიღარიბე, ეს ომები, ტრავმები, ფუნქციოდ დარჩენილი საზოგადოება, მოშლილი საზოგადოებრივი სხეული, შოკური თერაპიები და რა თქმა უნდა ამ დროს სუბსტანციებზე დამოკიდებული და მოხმარების მასშტაბმა ყველაზე შეიძინა მასშტაბური ფორმები, ხო? ეს ბუნებრივია მხოლოდ და მხოლოდ მიუთითებს იმაზე, რომ მოხმარების პრობლემურობა თავისთავად დგას ამ სოციალურ და ეკონომიკურ ფუნდამენტზე, ხოლო იგივე ვთქვათ მეორე აფეთქებების აღმზარდი ტენდენცია მოხმარების, რომელიც ქონდა 2000 უკვე ვთქვათ წინა ხელისუფლების პერიოდში, ესეც ბუნებრივია იყო სწორედ გამოწვეული ამ მზარდი სოციალური უთანასწორობით და აქ იმის გამომდინარე, რომ პასუხი იმის, რაც არის რისის, რასაც აქვს სოციალური და ეკონომიკური ფუნდამენტი, მისი პასუხი ბუნებრივია ვერ იქნება რეპრესიული აპარატი, ხო? ანუ მისი გადაწყვეტა შეიძლება მოხერხდეს მხოლოდ და მხოლოდ სოციალური პასუხისმგებლობით და სოციალური ფუნქციით და ისევ ამ ფუნქციის გააზრებით და აღდგენით, ხო? ამის ნაცვლად კი იგივე 2006 წელსში ჩვენ ვიღებთ კიდევ უფრო მეტ მზარდ რეპრესიას, ნულოვან ტოლერანტობას, რაც მოხმარებლებს ყველაზე მეტად შეეხო ბუნებრივია, რომ იყო ერთ-ერთი სამიზნე სუბიექტი და ალბათ ესეთ შემთხვევითი არ არის, რომ რა თქმა უნდა არ არის შემთხვევითი, რომ ეს ხდება ნეოლიბერალური რეფორმების პარალელურად და ამის ფონზე, რომ ძალიან გასაგები არის, რომ ეს ნეოლიბერალური სიმახინჯის კვალობაზე, რომელიც მზარდია იგივე სოციალური უთანასწორობა, პასუხი ხელისუფლების მხრიდან იგივე ნარკოპოლიტიკაზე თუ სხვა მიმართულებით იყო რეპრესიული აპარატის გაძლიერება და ეს გავიარეთ ფაქტობრივად 2012 წლებში და შემდგომ უკვე ქართული ოცნების ახალ ტალღაზე, რომელმაც ასევე ჩვეულებრივად გააგრძელა იგივე ხედვა განვითარების, თუ შეიძლება ამას განვითარება დავარქვათ, ხო, შეფთხვევაში ჩემთვის ეს არ არის განვითარება, მე არ ვთვლი ამას განვითარებად. ხო, ან პრინციპში იმის თქმა უნდა, რომ კორელაცია ამ სოციალური კოლაფსის და მოხმარების მასშტაბის არის ერთ-ერთში და ამას ძალიან ბევრი რამე გვიჩვენებს რა.
სოციალური უთანასწორობა პირდაპირ კავშირში არის მოხმარების დონის მასშტაბებთან და ბუნებრივია სახელმწიფო, რომელიც არასრულებს სოციალურ ფუნქციას, რომელსაც მივიწყებული აქვს ეს როლი საერთოდ, მისი ერთადერთი პასუხი, ანუ მისი მისთვის ერთადერთი პასუხად რჩება ეს საპოლიციო ღონისძიებები, ხო? ეს გვაქვს სახეზე დღემდე, ეს გქონდა გასაგებია, რომ იქ სადაც არ არის პოლიტიკა, ადგილს იკავებს პოლიცია. Შენ ამბობდი დღეს უსმინე წინა მოხსენებას, რომ აი ეს პოლიტიკის დაბრუნებაზე და რაღაც მეგონი სტატუსის ქონდა, ხო? ალბათ ეს არის ის, რაც დღეს საზოგადოებას ყველაზე მეტად ჭირდება, ის რაც დღეს ჩვენ სახელმწიფოს ყველაზე მეტად ჭირდება, ეს არის პოლიტიკის დაბრუნება, იმიტომ რომ ის რაც დღეს მოგვეწოდება პოლიტიკის სახით, ეს არ არის პოლიტიკა, ხო? ანუ პოლიტიკა როგორც რაღაც საერთო სიკეთეზე ზრუნვის და სოციალური თანასწორობის იდეის განკატარების ხედვა და როგორც ამის იდეის განხორციელება, ესეთი ჩვენთან არ არსებობს ფაქტია. Თუ რამე გვაქვს დღეს, გვაქვს პოლიცია, თუ რამეში ძლიერები არის, თუ რამეში ძლიერი არის დღეს ჩვენი ხელისუფლება, ეს არის პოლიცია და პოლიციური მეთოდები, ხო? და ბუნებრივია, არ გულისხმობ პოლიციაში რიგით პოლიციელებს, რომლებიც 800 ლარიან ხელფასზე მუშაობენ ძალსასტიკ პირობებში და ისეთ სუმახსენდება ხოლმე ერთ-ერთი დაკავების დროს, რომ მოუყევი ამათთან იმ ეტაპზე ისეთ დროს, როდესაც ხელფასი ჰქონდათ ასაღები და ესე იგი მთელი სიგიჟე გათამაშდა ჩემ თვალწინ, ანუ არავის ჩემთვის აღარ ეცალა ერთმანეთში რეკვები, როდის იქნება ხელფასი, როდის გადავიხდით ამ ვალებს, ანუ ეს იყო 100 ლარი ხო არ გაქვს მას ეს ხე, 200 ლარი მჭირდება კრედიტისთვის, მეტი არაფერი არ ხდებოდა. შიგნით ანუ ამ დაბალ დონეზე გულისხმობ, ხო? და ძალიან გასაგებია, რომ რეალურად ამ საპოლიციო სისტემის ერთ-ერთი დიდი მსხვერპლი თვითონ ის თანამშრომლებიც არიან, ვინც ამ დაბალ დონეზე მუშაობენ, ხო? რომ ჯერ ერთი უწევთ აბსოლუტურად არანორმალურ პირობებში და არანორმალურ ვითარებაში მუშაობა და არსებობა და მეორე მხრივ მათ მიმართ ანუ ზიზღი და ეს უკმაყოფილება, როგორც წესი მათზე გადაწყდება ხოლმე უყველაზე მეტად, იმიტომ რომ უშუალო კონტაქტი საზოგადოებასთან მათ უწევთ, ხო? გასაგებია, დეჰუმანიზებულია ფაქტიურად ხო ეს სისტემა. ნუ მოკლედ რაღაცნაირად ამ მოცემულობაში იყო ჩვენი როლი და ჩვენი ფუნქცია და ჩვენი მოძრაობა და ჩვენი ანუ ეს საზოგადოებრივი პროტესტი ამ მოცემულობაში წარმოიშვა. აქ მოგვიწია, მე მგონია რომ თუ რაიმე დავაკელით ნაწილობრივ ამ გადმოსახედიდან, ეს შეიძლება სწორად იყოს აი ეს გადაჭრის, ან პრობლემის გადაჭრის სოციო-ეკონომიკურ ასპექტებზე ყურადღების გამახვილება, იმიტომ რომ ამ რეპრესიის კვალობაზე, რომელსაც ჩვენ გვიწევდა შემხებლობა, ადგილი არ გჩებოდა ფაქტიურად ამაზე სასაუბროდ, სულ საპოლიციო ღონისძიებებთან მუდმივ პირდაპირ შეხებლობაში ვიწევდა არსებობა, ხო? ან დღიდან დღემდე და საერთო ერთი განყოფილებიდან მეორე განყოფილებაში და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ნუ ეს გამოცდილება ალბათ საინტერესოა და მნიშვნელოვანი იქნება სამომავლოდ, გულისხმობ ისევ მე მგონია რომ გაძლიერებს რეპრესიულ აპარატს კიდევ უფრო მეტად, რომ სოციალური პოლიტიკის ხედვა ფაქტია, რომ დღეს არ ჩანს. თეთრი ხმაურის მოძრაობის გამოცდილებაზეც რომ თქვათ ერთი-ორი სიტყვა და მივიდეთ რაღაცნაირად 12 მაისამდე, სადაც გავჩერდები ალბათ და დავუთხრო შემდგომ მოხსენებლებს. მე რაღაცნაირად ჩვენ ამ პერიოდს დავყოფდი სამ ეტაპად. პირველი ალბათ ეს იყო ესე ვთქვათ გაძლიერების და ჩასახვის ეტაპი, რომელსაც ძალიან დიდი ხელი შეუწყდა, ბიზგი იყო ფაქტობრივად ის საკონსტიტუციო სარჩელი, რომელზეც დღემდე ამაყად საუბრობთ ყველა. და ალბათ რომლის მსგავსი ეფექტიც ჩვენ შემდგომში აღარ მივიღეთ.
კი კონდა ცალკეული გამარჯვებები იგივე საკონსტიტუციო სასამართლოს კუთხით, მაგრამ ნუ გასაგებია რომ მასშტაბით და ასე ვთქვათ სოციალური ეფექტით ეს ყველაზე უფრო ღირებული გამოდგა, ხო? 2015 წლის 24 ოქტომბრის გადაწყვეტილებას გულისხმობ. ამის შემდგომ ეს ბუნებრივია კარგი ბიზნესი იყო და სასტარტო იმისთვის, რაც შემდგომ ჩვენ გავაკეთეთ. Თელი ყურადღება საზოგადოებრივი იყო მომართული თემაზე. ალბათ მნიშვნელოვანია რომ პირველ ეტაპზე გაძლიერების ეტაპს როც დავარქმევდი ბჭყალებში ან ორგანიზების ეტაპს ის მოვლენები ან რაღაც გარემოებების გვიწყობდა ხელს, ხო? იმიტომ რომ დღეს არსებითად მგონია რომ შედარებით განსხვავებული არის ვითარება ვიდრე თქო იმ პერიოდში იყო. ვთქვათ იგივე მედიის კუთხით, იმიტომ რომ მეჩვენება რომ ვერ ღია იყო მაშინ მედია თქვა საზოგადოებრივიდან წამოსული თემებისთვის და საზოგადოებრივი პროტესტების მიმართ ვიდრე ის დღეს არის დღეს ფაქტობრივად ჩაკეტილი გვაქვს და პროპაგანდისტულ მანქანებად არის ქცეული მხოლოდ და სადაც ადგილები სოციალური უკმაყოფილებებისთვის მხოლოდ ჟონავს ხოლმე ისევ პარტიულ პოლიტიკურ კონტექსტში და არა თავად პრობლემის განხილვის კონტექსტში ამიტომ რაღაცა მედიის გახსნილობა მაშინ მნიშვნელოვანი როლი ითამაშა და მნიშვნელოვნად შეიწყო ხელი მეორე საკითხია რომ ამაზე თქვათ მოძრაობაც აქტიურად მუშაობდა და ზოგჯერ ვიგონებდით ხოლმე რაღაც აქტივობებს ხოლმე იმისთვის რომ გავგეშუქებინა და დღის წესრიგში დამდგარიყო ეს თემა და არ დაიკარგა თქვათ დღის წესრიგი ხო ეს ერთგვარი ტაქტიკაც იყო ჩვენი მხრიდან და სტრატეგიის ნაწილი მაგრამ ხო მეორე მხრივ მართლა იყო ღია ეხა თუ შევხედავთ რა ხდება აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელში მე მგონი ძალიან ცხადი არის სად ვართ დღეს როგორი ჩაკეტილი არის ეს საინფორმაციო ველი, ხო? ჩაკეტილი და ამავდროულად манипуლირებული. Ну, ეს ეტაპი, ეს ორგანიზების ეტაპი ალბათ ყველაზე უბრალოდ, ყველაზე უფრო მეტად და კარგად გამოგვივიდა მოძრაობას. მე ვთქვი, რომ ეს ეტაპი იყო. იგივე როცა მოკავშირეებს ვეძებდით, როცა დისკურსი ყალიბდებოდა, როცა რაღაცა საინფორმაციო ასე ვთქვათ, ველს ქმნიდით ჩვენ გარშემო და წარმართავდით დიდწილად ვახერხებდით ყოველ შემთხვევაში რომ საინფორმაციო ასე ვთქვათ სადისკუსიო სივრცე ჩვენ წაგვეყვანა საზოგადოებაში რაღაც დონეზე ვიდრე გადავიდოდით მესამე ეტაპზე რომელსაც შემდგომ დაუბრუნდები წნეხის ეტაპს ვარქვევ ხო და ერთი რაღაც რაც მინდა ვთქვა რომ მოძრაობის თელ ამ გამოცდილებას ხო რაღაცნაირად დავიყვანდი ესეთ ესეთი კოლგის ქვეშ ტესტი რეპრესიულ აპარატთან საზოგადოებრივი პროტესტის ტესტი ანუ როგორ გადის რეპრესიულ აპარატთან წინააღმდეგობას რა ფაქტიურად მოძრაობამ რაღაც ესეთი ტესტის ფუნქცია უფრო შეასრულა ამ კონტექსტში ამ ისტორიულ კონტექსტში და ისტორიულ მოცემულობაში იმდენად რამდენადაც ბევრი რამე აი გამოიცა და თვითონ მოძრაობაში მოძრაობიდან და მოძრაობაზე ხო ეს გაძლიერების ამბავი ხო ალბათ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ყველაზე ჩემთვის სასიამოვნო მოსაგონ ეტაპი არის ესე ვთქვათ. მეორე ეტაპს დავარქმევდი თანამშრომლობის ეტაპს. როგორც თანამშრომლობას ბჭყალებში ჩავსვამდი, ბუნებრივია. თუ გულისხმობ სისტემა ხელისუფლებასთან უკვე ხელისუფლების კონტაქტზე ხელისუფლებიდან კონტაქტის საკითხს სისტემიდან ეს უკვე სადღაც 2017 წლიდან იწყება, ხო? მე მგონი 2017 წლის გაზაფხული იყო, როდესაც დავიწყეთ მუშაობა რეფორმაზე, ხო? რა რითი ალბათ ცოტათი რომ გავშალოთ რითი ხასიათდებოდა ეს თანამშრომლობის ეტაპი და რამდენად იყო თქვა წარმატებული ჩემთვის მე მგონია რომ თუ რამე შეიძლება დაასუსტა იგივე ჩვენი წინააღმდეგობა ეს სწორედ ეს ეტაპი არის იმდენად რამდენადაც
აქცენტი გადავიდა მთლიანად ამ საპარლამენტო და საკომიტეტო სამუშაოებზე. ფაქტობრივად ჩვენი ყურადღების დეფიციტი იყო უკვე საზოგადოებრივ დონეზე მოძრაობის მუშაობის მიმართულებით. მთელი ეს ეტაპი ხასიათდება ის უცხებიდან უცხებაში საკითხის ტრიალით, თქვათ სესიიდან სესიამდე, რაღაცა გაუმჭვირვალე პროცესი იყო საბოლოო ჯამში და გაუგებარი, იმიტომ რომ დღემდე მაშინაც არ იყო ბევრი გამენათელი, იმიტომ რომ ვერ ხვდებოდი თქვათ რა ხდება ვინ რა პოზიციაზეა, ვინ წვეთს ფაქტობრივად ვერ მივხვდით, ხომ? ტესტის ჩვენი ტესტის ეს ეტაპი იყო ის, რომ გავიარეთ ტესტი იმაში, რომ ვერ ხვდებოდით საიდან მიიღება გადაწყვეტილება, როგორ მიიღება გადაწყვეტილება, ვინ უნდა შევაწუხოთ, ასე გასაგებია, რომ ეს რაც ალბათ ამ არაფორმალური მართველობის ყველაზე სიმახინჯე, რომელიც ჩვენ თავზე გავიარეთ ამ ურთიერთობის ამ ეტაპზე, სისტემასთან ურთიერთობის ამ ეტაპზე, და რომლის რაღაცნაირი შეგვიძლია ვთქვათ მსხვერპლი, ცოტა ისეთი სიტყვა, მაგრამ ხო ვიხმარკი ბატონო ამ მსხვერპლს, სიტყვას მოძრაობაც აღმოჩნდა და რაღაც დონეზე ის ადამიანებიც, ვინც ჩართული იყვნენ, ვინც აიღო ესე ვთქვათ თავის ხელში ლიდერშიპი, თუ აიღო თავის ხელში ფუნქცია იმის, რომ გაუძღებოდა რეფორმას, ხო? მე ვერ ვიყვი, რომ ეს მათი მხრიდან იყო რაღაც მანიპულაციის მცდელობა, არაბუნებრივია, მაგრამ თვითონ ეს სისტემა, რაშიც ვთქვათ დღეს მაშინ და დღესაც ოცნება არსებობს, ეგეთი არის რა, და შეუძლებელია იქ გადაწყვეტილება მიღებულ იქნეს დიდი ბატონის გარეშე, ხო? ხო და ნუ ამდენად არ ვიცი, ალბათ ლევანი უფრო საინტერესო თვისაუბრებს ამ თემაზე და დავველოდები მე აქ ლევანის გამოცდილებას და მის ვთქვათ სამუშაო პრაქტიკებს, რაც ნაწილობრივ ვიცოდით, ბევრი რამე არ ვიცოდით და ვეხვდებოდით. Ну, в любом случае, имис хамида, что танамшнолобис амитема საკმაოდ არაპროდუქტიული აღმოჩნდა, в любом случае, მოძრაობისთვის უშუალოდ, მისი სიძლიერისთვის, და რაღაც ნაირად ამ აჩენდა უნდობლობას იგივე ვქოთ ხარდამჭერებში, მეტ რამდენადაც პროცესი გაუმჭირვალე იყო და კომუნიკაციაც ხდებოდა სათანადოდ, და ამავე ეტაპზე ჩდება რაღაცნაირი კონფლიქტები უკვე უშუალოდ მოძრაობაში, რაღაც ასეთა სხვადასხვაობა, რამაც ბიტვით შეასუსტა ნაწილობრივ. და მესამე ეტაპი, რომელსაც დავარქვი წინსრევით წნეხის ეტაპი, რომელიც ყველაზე მძიმე და დამანგრეველი აღმოჩნდა ყველასთვის, მოძრაობის წევრებისთვის, აქტივისტებისთვის, და არა მხოლოდ, ხო, პროცესისთვის ზოგადად, ხო? და ეს წრეხის ეტაპი საინტერესოა, რომ იწყება სწორედ 2018 წლის იანვრიდან, როცა ცხადი ხდება, რომ ყველასთვის პრინციპში უკვე ჩვენთვის უკვე ცხადი იყო, რომ ეს რეფორმა, რომელზეც მუშაობდით, ჩავარდნილია და უშანსოდ არის. რაღაც ამ ერთგვარი ფრუსტრაციის ფონზე და იმ ფონზე, როცა მოძრაობა შიგნით ფრუსტრირებულია და შიგნით უკვე აღარ ვიცით საით წავიდეთ, რა სტრატეგიას მიმართოთ, და სამომავლო სტრატეგიებზეც არსებობს სხვადასხვაობა, სამომავლო ხედვებზე რაღაც კონფლიქტებია შიგნით, არსებობს სხვადასხვაობა და განსხვავებული ხედვებია. აი ამ ეტაპზე იწყება სწორედ წნეხის ეტაპი, როცა მეა რომ რაღაც ძალიან წარმოუდგენელი თავდასხმის ობიექტები გავხდით. მე მგონი, როცა ტესტებს აუბრობდი, აი ეს პირველი მძლავრი ანტიპროპაგანდისტული მანქანა, იგივე ტროლბოტების და ასე შემდეგ, ამ მთელი ამ წარმონაქმნებით ჩვენ სწორედ ამ რეფორმაზე და ჩვენზე გამოიცადა. გვახსოვს, ხო, ეს დასპონსორებული პოსტები. ფაქტობრივად დავკარგეთ კონტროლი საინფორმაციო სივრცეზე და გავლენა, ხო? ეხლა ახსენდება ხოლმე, რომ მანამდე დისკუსიები იგივე თეთრი ხმაურის მოძრაობის
პოსტებზე, კომენტარებში, დისკუსიებში ყოველთვის მიდიოდა და ძალიან აქტიური იყო, ხო? ანუ მახსოვს რომ მანამდე ეტაპის დისკუსიები ბევრად რაციონალური არის, ანუ ბევრად უფრო ანუ საუბარი მიდის რაღაცა ის არგუმენტების დონეზე, გასაგებია, რაღაცა იყო 100 სხვადასხვაობები და რაღაც ხოქმები დემოკრატიულ ჩარჩოში რა. მაგრამ აი როგორც კი ჩდება ეს მანქანა, ხო? ანუ აბსოლუტურად ამახინჯებს ამ საინფორმაციო ველს და შეუძლებელი ხდება უკვე ნორმალური დისკუსიის წარმართვა, ხო? შეუძლებელი ხდება განწყობების დონეზეც, როდესაც ანუ საზოგადოებასთან ურთიერთობაც, იმიტომ რომ უკვე იქნება საშინლად უარყოფითი განწყობები ჩვენს მიმართ, მთელი ბრალდებებით, რასაც ის აჟღერებდა ეს მანქანა, როგორც მუშაობდა, ხო? ბუნებრივია ის თავისთავად იწევდა აბსოლუტურად ჩვენს დემორალიზებას, უკვე ვეღარ ხვდებოდით რა უნდა გვექნა. ვეღარც პასუხებსაც კი ვეღარ ვასწრებდით ამ ბრალდებებზე და ამ მთელ ანუ რაღაც პრობლემა საშინო კონტექსტზე რაც იყო. და ანუ აი სადღაც ამ ეტაპზე, ანუ ორთვიანი ესეთი შავი პიარის თუ რაღაცა გაშავების ეტაპის შემდგომ, აი სადღაც აქ, როცა დემორალიზებულია ყველა და ფაქტობრივად მოძრაობაც შეგვიძლია რომ უკვე გათრო თითქმის აღარ ფუნქციონირებს და აღარ ფუნქციონირებს, აი აქ შემოდის 12 მაისი რა, ის მოვლენები, რაზეც დღეს ვსაუბრობთ, ხო? აი ზუსტად ესეთ მოცემულობაში დაცემულს რო ციხს ჩააჭერ, ფაქტობრივად დავარდნილს რო ციხს ჩააჭერ, ეგეთი რაღაცა იყო რა. ხო, ну, ყველას გვახსოვს ის უკვე კონტექსტები, ის რაღაცები, რაც წინ უძღოდა მოვლენებს უკვე ორი კვირით ადრე, ეს მზარდი სოციალური უკმაყოფილება, რაც და პროტესტი, რაც ამ გახშირებული ინტოქსიკაციების და ამის ფონზე მიდიოდა, გვახსოვს ჩვენი ისტერიკა, ესე ვთქვათ, რომ რაღაცნაირად აი უკვე ვიხვეწებოდით სახელმწიფოსგან, რომ რაღაცა კენი სიტყვა მოიღე, რაღაცა თქვი, სად არის ჯანდაცვის სისტემა, სად არის ადამიანებზე ზრუნვის ელემენტი ესეთ მოცემულობაში და აქ პასუხი ის, რაზეც თავიდანვე საუბრობდი, ხო? როდესაც არ არსებობს პოლიტიკა, არსებობს პოლიცია, არ არსებობს სოციალური ხედვა და არსებობს ჯანდაცვის რაც საჭირო იყო იმ მომენტში ხედვა და ის რაც ყველაზე კარგად იცოდნენ, რაც ყველაზე კარგად გამოდის და აქ მივიღეთ ეს 12 მაისის მოვლენები, ხო? რომელიც შემდგომ ისე განვითარდა, როგორც განვითარდა, თემი თავისი პოლიტიკური манипуляციებით, რაღაცა ძალაუფლებრივი, ძალაუფლების შიგნით თამაშებით და ასე შემდეგ, ეს უკვე ამ მოვლენების გარშემო იმდენი აზრი არსებობს და იმდენი მოსაზრება, რომ უ ყველას რო გავყვეთ ალბათ ძალიან შორს წავალ. ყოველ შემთხვევაში მე აი ესეთი ჩამოყალიბებული პასუხი დღემდე არ მაქვს, რომ რომელი იყო ბევრი ფაქტორი იყო ერთდროულად ალბათ ამის მიზეზი. საინტერესო რომ ის ხდება, სწორედ ეს გავიხსენოთ უნდა. ბიზინა ივანიშვილის აქტიურ პოლიტიკაში დაბრუნების პირველივე დღე არის. ესე პომპეზურად ხსნის იგი დაბრუნებას. ხო? და ხო, ну, ალბათ დანარჩენზე ჯობია რომ სხვა მოხსენებებსაც ვაცალოთ, შეიძლება უფრო გამეწევა და სხვა ძუძოვანიც ვიყავი, მაგრამ ну, მოკლედ რო თქვა, ეს იყო რა. ხო, მადლობა. თუ რამე იმედი მაქვს კითხვებში? კი, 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 პირიქით, მადლობა ბექა, მესმის რომ ბევრი რამე გაქვს სათქმელი და გონებაშიც და მესმის რომ ესე მოკლედ შეუძლებელია ამ ყველაფრის თქვა, მით უმეტეს როცა თვითონ საკითხსაც ნარკოპოლიტიკა ზოგადად ძალიან კომპლექსური თემაა და ჩვენ კონტექსტში, ქართულ კონტექსტში მას ძალიან ფართე პოლიტიკური, სოციალური კონტექსტი ქონდა, რისი მიმოხილვის და რისი მხედველობაში მიღების გარეშეც არასწორი იქნება და პირიქით ამ საკითხებზე საუბარი. ერთ რამდენიმე საკითხზე გავამახვილებ ყურადღებას, უბრალოდ შენ რაც თქვი და შემდეგ უკვე ნაჯას მიცემ სიტყვას. ნამდვილად, როცა შენ მართლა საუბრობდი ამ პოლიტიკის გაქრობაზე,
ერთ-ერთი სფერო, რომელიც ბოლო წლებში აი ესე პოლიტიკა მარტო, ну, მარტო პარლამენტში და სახელმწიფო უწყებში არ ხდება, ხო? ეს არის ჩვენი საჯარო სიურცის ნაწილი, ხო? და ეს ერთ-ერთი ნაწილი ამ საჯარო სიურცისა, სწორედ უბრალოდ ამ საჯარო სიურცეებში პოლიტიკა გაქრა სწორედ ამ რადიკალიზების დეზინფორმაციის გზით, რა. შენ აბსოლუტურად სწორად თქვი, ეგ თუკი Facebook-ზე მანამდე მართლა მიდიოდა საკითხების რაღაცა რაციონალური არგუმენტებზე დამყარებული დისკუსიები და განხილვა, ხო? ამ მუდმივმა დეზინფორმაციამ გამოიწვია აბსოლუტურად ჩაკვა. ჯერ Facebook საჯარო კი და სოციალურ სივრცეებში ჯერ ისედაც ძალიან რთული არის ნორმალური აკადემიური თუ რაღაცა ერთმანეთის პატივისცემას და დამყარებული დისკუსიის წარმოება, ხო? მაგრამ ამ რეალობაში ფაქტობრივად შეუძლებელი გახადა ამისთვის და ფაქტობრივად მოკლა ეს პოლიტიკური განზომილება Facebook სივრცის, ხო? მეორე ერთ დავამატებ, ანუ პრინციპში ესეც რა, ანუ ეს საინფორმაციო სივრცის ესეთი მონოპოლიზება და გაფუჭება, ხო? ესეც საპოლიციო ინსტრუმენტია რა, ანუ ეს უნდა წარმოვიდგინოთ როგორც საპოლიციო და რეპრესიული აპარატის ერთ-ერთი ახალი ინსტრუმენტია, რომელსაც ესე აქტიურად და ძალიან წარმატებით იყენებს დღემდე, ხო? კი ბატონო, და იგივე რეალობა გქონდა უკვე შემდეგ ქუჩაშიც, ჩვენ ცოტა მოგვიანებით, მაგრამ აი 12 მაისი ამისი უკვე ფაქტიურად ძალიან ნათელი და ესეთი მკაფიო გამოხატულება იყო, როცა გაჩნდნენ, მე არ ვიტყვი რომ იქ ყველა ადამიანი იყო ვიღაცის აგენტი ან რაღაცა, მაგრამ ფაქტია რომ ხელოვნურად ინსტრუმენტალიზება მოხდა ჯგუფების, ультраკონსერვატორი ჯგუფების და გაჩნდა რაღაცა ხელოვნური დაპირისპირება ვითომ და აბსოლუტურად დაიკარგა უკვე იქ დისკუსიის რესურსი და იმის რესურსი რომ რაღაცა ამ თეთრმაურს და სხვა ადამიანებს ვინც ითხოვდნენ რეფორმებს გაიგრძელებინათ დისკუსია თუ მოთხოვნები ხელისუფლების მიმართ. თითქოს მეორე მხარე გააჩინა ხელისუფლებამ, რომელთანაც იქით უნდა გადაზდილიყო დაპირისპირება და ეს ტექნიკა არაერთხელ ნახეთ ჩვენ უკვე ბოლო წლებში როგორ იყენებს ხელისუფლება, როცა თავის თავს გვერდზე წევს და აჩენს ვიღაც სხვა შესაძლო დაპირისპირებულს და ამ გზით თითქოს აკავებს პროტესტს. ეს მე არ ვამბობ რომ ეს იყო ერთადერთი ახსნა, რატომაც ეს მოძრაობა შემდეგ უკვე მოუწია, ისე გამოვითარდა მოვლენები, როგორც გამოვითარდა და რაღაცა მოძრაობას მოუწია იმ გამიჯების გადადგმა, ეს არ იყო ერთადერთი მიზეზი, ცხადია, და აქ შენ ეტაპები საინტერესოდ მიმოიხილე თეთრმაურის მოძრაობის და აქ ნამდვილად მესმის რომ ჯერ შეიძლება არ არის ეს საკითხები ესე ღიად გააზრებული, მაგრამ აქაც თვითონ მოძრაობის პასუხისმგებლობაზეც ალბათ რაღაც დოზით საჭირო იქნება შემდეგ უკვე საუბარი. შემდეგ ისე და ისე იმიტომ რომ უკეთესი დასკვნები სწორი დასკვნები გამოვიტანოთ და მომავალში უფრო ძლიერი იყოს ჩვენი პროტესტი თუ იქნება ეს თუ მოთხოვნები. მე ნაჯას მივცემ სიტყვას. ნაჯა, შენთვის ალბათ ეს დღე უშუალოდ კონკრეტულად 12 მაისის დღე ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული დღე იყო, იმიტომ რომ უშუალოდ გამოსცადე ბასიანის სახით და აქ სხვა კლუბებიც იყვნენ, რომლებიც მოყვნენ ამ გაუგებრობა შეიძლება დავარქვათ ამას, თუმცა ეს იყო პრინციპში უსამართლობაც და ჩვენ როცა თავის დროზე შევაფასეთ კიდეც ეს მოვლენები EMC-მ და SAI-ამ, იქ ცალსახად გამოიკვეთა რომ ხელისუფლების მოქმედება მაშინ არ ისახავდა მიზნად კონკრეტული დამნაშავეების დასჯას თუ იმას რომ მანამდე გავრცელებული და ნიუტიერებები, რომლებსაც მოყვებოდა ზედოზირება, აი ეს ამ ნიუტიერების გავრცელება რომ აკვეთილიყო, ეს ფაქტი დადასტურდა კიდეც იმით რომ საბოლოო ჯამში არც ერთი ეს ნიუტიერება რომელიც მანამდე ზედოზირების ლეტალურ შედეგებს იწვევდა არ აღმოჩენილა ამ სპეციალური ოპერაციის შედეგად და ჩვენ ამ შეფასებაში თავსახად გვაქვს აღნიშნული რომ ეს უფრო მეტად მიზნად ისახავდა ძალის დემონსტრირებას და მანამდე თან ბეკაშენ გამოგჩა აქცენტი, მანამდე აქტიურად მიდიოდა ასევე ეს ბრალდებები რომ ბასიანს ამ კლუბებს აქვს კავშირები კონკრეტულ მაღალჩინოსნებთან და თითქოს აი ესეც ამ საჩვენებელი სპეცოპერაციით ყველანაირი წერტილი დაესვა ამ ბრალდებებსაც ასე რომ ვთქვა, ხო, ყველასთვის ყველაფერი ნათელი გახდა ასე ვთქვა და ეს რეპრესიის ტესტი ძალიან კარგი ეს არის, რა ქვია, ნათქვამი, მეტაფორა, იმიტომ რომ ნამდვილად პირველი რეალური ტესტი იყო ეს, სადამდე შეუძლია ავიდეს ეს ამპლიტუდა რეპრესიული მექანიზმები სახელმწიფოში და ნუ ჩვენ და მოულოდნელი არ ყოფილა რომ საკმაოდ მაღლა ავიდა, ისეთი მაღლა რომ საბოლოო ჯამში მე მგონია რომ მოძრაობას ალბათ ვერც გაუძლამ ამ ამპლიტუდას ძალადობის. ნაჯა, მოგისმენ ჩვენ და შემდეგ უკვე ლევანს მივცემთ სიტყვას. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ამ თემაზე
ორი წლის შემდეგაც მიდის დისკუსია. Picrop Beckham Beverly Saubert Queens, me from Mokalachevets to Bula Paraco, Ketaha Tormet in my CR is his dread Romulma Salendi, trauma be moit on the robots activist, the business is a Beverly Adamian is twist, in Taubis Romulebits in Periochi. Protest Gamo had out. Congratulate from Daubrun that. Formed in my sis shop arascaps, shop arascaps or the bus, or the Satsahansi pom, how is it formed bis the intensive bis, we had it as well as the Gamma Ugnebelli Polturi Operacia Chat, Arat, from some Marsham Degman, old Zelzachi, Arair team, Scousi, Kmedeba Chaidina, Tumsa, Hosiko, Irveli, and Polish Gambership, Irveli, Mashtabul. Operatia, Sada to the Nashau Adamianevs, Yara Rebi Mushres, Aseuma Policiam. So chronology is from you, but Dahlob Dexit with Ganmolo Bashi, August Tetrich Morris Mimart, Sebastian's Mimart, Econova Sazgodabri, Azri. Tele exit გამოლობაში, სადაც კონკრეტულ ჯგუფებში, Facebook-ებზე თუ სხვადასხვა მედიებში მიდიოდა ანუ ღირსების შემოხავი საზოგადოება აზრის ფორმირება, რომელმაც მიიტანა აქამდე ჩვენც უკვე ცნობილი იყო ანუ თეთრხმაურის წევრის ვიყავი იმ პერიოდში. ჩვენ ვიცოდით, რომ ეს მივიდოდა კლუბების დარბევამდე, ანუ წინასწარ ვიცოდით, რომ ის message box-ი რასაც აწარმოებდა then bought a bit for Arvitsin. I mean, Amas Moasa. Titan Cogret Ulatro, Cowpet, Esiko, Ramisa, Tepchan, Ramis Pirosadze, Shemo with a seal with Policia. Dam Machine Dilma, Shinagasak Minister Dahon Dilma Premier Minister Albert, Essets Erdguari, may pick up music Arvia Rulis in Swiss Twist, School Babies Darbe, Xam, music Arvia Rulis in Swiss Twist, Simitorum. At my Kanchine Bashi, Romelitz, Sasamarzona, Hobili Karzari, Rom Hamisa, Tepshun, Shasta, Chocolon, Argatitro, Hamisa, Tepshu, Procurum, and Gonshin, Procargat, Chamo, Alpama, Zimtor, Aram Hamisa, Tepshimata, Anson Kansa, Utra Bushim, Hobshi, Shedian, Sirsev, Tumatra, the Congot, Old Ramis, Zebdne, is in our several Shamulik, and he said, Dros, Rotsa, Pavia, the Menial, Pokal Bepsho, and is in Movin, Policia, Shemo with the Mashi, Rotsa, Holod, Ramdim, Asaula. Miniro, dam. Me just come out. I'm so glad so Garson and Botsky, Mitoro, Marcela, Nadja Miss, Miss Two Shantry to propose. Dream the Chem Tausweek, it have become a dart on a bake as a baby, Sadamani, a little bit. I'm Miss Wilson and Tomera, Rato Dagwar, Miss Jen, Misses Chem Taushi and Oyahua, and are some Zambu, Chekumlebis theory, Moksakota Tautan Zaponi, and the oil person, Robits, Repom, and Ratamashi, and the Tim Biaris, and Reasing Swelper, or Tesquari, or as a Shem Zalian, did it trauma with Adamian Ceremonies. Marto Adamians, social Muzrobes, Iconia, Sazukadebas, Iconia Zalian, Ditical, and Misham, the Gun, Tetrich Mauris, the Squaw, social Muzrobes, Shiacheris, Tawisi, Actor, but I saw it, Zam, Zimes, Aras, Arasa, Kushim, as a politician, Slysaris, Udidesi Gaulena, Mortina, Sahansipom, Tito Adamians, and Pekats are the Gadam Gari activist, Gadam Gari activist, Kara, Jerky, Arvitsit, Trentos Rachteban, Israel, that's it. Tausat Tormet Mais, no wits so dead, Trentaushimans no Chamukal Babuli, Ramizit Mukta, S. Sakma Jerky of Taros, the Chamu de Bulmia, with Sirodis Mundeba, Wahon del Premier Minister Sakam Sipos, Am Tarodon, Am Sakmish Chamukabada, or this Dajer Deba is so well, Michweni. Dashine, but the control, home, as a road cut. Me are with Amit Ramiz Nepsimia, Simitor
ვერ ვიტყვი რომ ეს იყო სახელმწიფოს გამარჯვება, იმიტომ რომ შემდგომი 12 და 13 მაისის აქციებს ვერ ვიტყვი რომ ამით სახელმწიფომ გამოიმარჯვა და მათ გამოიმარჯვეს, უფრო მეტად ჯერა რომ საზოგადოების გამარჯვება იყო, იმიტომ რომ ეს იყო ერთიანობის და სოლიდარობის ძალიან დიდი აქტი, როდესაც სხვა ამდენი ადამიანი გამოვიდა და ერთხმად დადგა და სახელმწიფოს უთხრა თავისათქმელი, ასევე თვლი გამარჯვებად ის, რომ ჩვენ არ წავედით იმ დაპირისპირებულ ჯგუფებთან რაღაც ხელჩართული ომი არ გამართეთ და ვფიქრობ ესე დიდი მონოპოლარია ჩვენი, რომ სამოქალაქო დაპირისპირება არ დაუშვით ამ დროს, თუმცა სახელმწიფოს რა უნდა ეს მთავარი მიზეზი ხო? ანუ ჯერ კიდევ ჩემთვის უცნობი არის. ხო, კონკრეტულად დეტალებში წავიდეთ, ჯერ ისიც არ ვიცი, ჩემთვის ყველაზე მტკივნეული ამაზე საერთოდ არც მედია აღარ საუბრობს, არავინ აღარ საუბრობს, საერთოდ ყველას მივიწყებული აქვს ის ხუთი ახალგაზრდა ადამიანი რასემს ხერპლა ხო? ჩემთვის ეს არის ყველაზე მტკივნეული რამ. ჩემს არც კლუბი, არც ან ბასენის თარბევა არ არის, რის გამოც მე შეიძლება ქუჩაში გამოვიდა, რამე იქ ბასენის გამო არ თქვა. მე დღემდე ბერს ფიქრობდა, ჩემი პირად პასუხისგებლობაც მაქვს აღებული ეს ხუთი ახალგაზრდა ადამიანის სიცოცხლე რა შეეწირა. განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩვენ პირველები ვიყავით თეთრმოს მოძრაობას პირადად ჩვენს ვინც ვიყავით ჩართული, ვინც განგაშის ზარები დაიწყო ამ ნივთიერებასთან და რომლის შესახებ ჯერ კიდევ არ ვიცით ოფიციალურად რა ნივთიერება იყო, რაღაცა ჩვენი კვლევების საფუძველზე გვაქვს ეჭვები. არასწორ ნარკოტიკულ ნივთიერებაზე გავავრცელეთ, როგორც ვიცი, ანუ იმდენად არ ქონდა ჩვენ ინფორმაცია თუ რა ნივთიერებასთან ქონდა საკითხი. არც ერთი ადამიანი, ყველა ახალგაზრდა ადამიანი, რომლებიც იყო ცოცხალი მაშინ და ჩვენ როდესაც ვითხოვდით, რომ რაღაც ზომები მიგვიღო, თუნდაც პირადად კლუბები იქნებოდნენ თეთრხმაური, დაახლოებით 6 განცხადება გვაქვს დაწერილი იმისთვის, რომ რაღაცა ზომები მიიღო ჯანდაცვის სამინისტროს, ზომები მიიღო შინაგან საქმეთა. მე პირადად, ანუ ჩემ ცხოვრებაში პირველად დავშო, წავსულიყავი ღია თანამშრომლობაზე შინაგან საქმეთა. მისაინტერესო ჩემთვის თავი არის ადამიანების სიცოცხლე და როდესაც ვიცოდი რაღაცა კონკრეტულ ფაზაში ვიყავი ჩასული და ეს შეიძლება დაეს რაღაც ინტუიციის დონეზე დაკვირდა იყო ძვირად, ამიტომ ყველა ღონეს მიუმართეთ იმისთვის, რომ სანამ პირველი მსხვერპლი ეყოლებოდა იმას ეს ყველაფერი თავიდან აგვერიდებინა. თუმცა სამწუხაროდ ყველაფერი ისე შემოტრიალდა, რომ ვინც ამის რაღაცა ყველაზე მეტად გული შეტკიოდა და ანუ ყველაზე მეც ფიქრობდა, იმას დააბრალეს ადამიანთა რაღაცა ხელყოფა, ადამიანების რაღაცა გამიზნული სიკვდილი და ეს მე ჩემთვის ეს არის ყველაზე დიდი ტრავმა, რომ ეს ხუთი ადამიანის ახალგაზრდა ადამიანს არავის არ ახსოვს, არც მედიას პირველ რიგში, ანუ ისინი ყოველთვის აქცენტს აკეთებენ რაღაც აქციის ფორმაზე, შინაარზე, რაღაცა ნარკოპოლიტიკაზე, მაგრამ რა შეეწირა და ვის შეეწირა ეს ახალგაზრდა ადამიანები და ვის, იმიტომ რომ ეს ნივთიერება აღარ გამოჩენილა ხო შემდეგ, ანუ ეს იყო დაახლოებით 3 თვის განმავლობაში ეს და ბევრი უზუსტობები იყო ისინი, ამიტომ რომ 3 თვის განმავლობაში მიდიოდა ანუ შინაგან საქმეთა მინისტრი მაშინ ამბობდა, მისი სახელის დასახელებას არ მინდა, ამბობდა რომ ეს გამალობაში მიდიოდა კვლევა. ანუ თუ მის ჰუმანურობაში ეჭვი, იმიტომ ეპარება, რომ თუ 3 თვის განმავლობაში მას ქონდა ეჭვი, რომ მომწავლები ნივთიერება დადის, რატო მანამდე არ გააკეთა იგი? ხო, 3 თვი რატო დაელოდა და ადამიანების სიცოცხლე რატო დააყენა ეჭვეში, ხო? მას შეეძლო, რომ რა ქვია, ის ინფორმაცია რაც მათ ხელში იყო, მაშინ ემოქმედა 3 თვის მანძილზე და ჩვენ არ გვეყოლებოდა მსხვერპლი. შემდეგ იყო, რომ რაღაცა ზედოზირების, ანუ ყველა ის მიზეზი და ის არგუმენტი, რომელიც მათ განხეს, ჩვენ მათ ამ არგუმენტებზე ჰქონდათ უფრო მყარი არგუმენტები. ამიტომ მე ჩემთვის ხო ყველაზე მეტი თუ გავიხსენებ 12 მაისს, აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ვის და რა შეეწირნენ ეს ადამიანები. ხო, იმიტომ რომ ეს ჩაკარგულია ხოლმე ძანხშია და ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად ფიქრობდა, როდის გაეცმა მას პასუხი და როდის, ხო, იმიტომ რომ მე მართლა პასუხისგებლობას ვხსნობ, რომ მეტი ალბათ ვერ გავაკეთე,
ჩემ შესაძლებლობებს უკვე აღემატებოდა დარწმუნებული ვარ თეთრი ხმაურისას ასე ანუ ჩვენს შესაძლებლობებს აღემატებოდა იმ ადამიანების ჯანმრთელობის სიცოცხლის დაცვა. ამიტომ კარგი იქნება თუ ამაზე გავაკეთებთ. ასე იმიტომ ჩვენ არ ვიცით თუ ეს იყო მიზანმიმართული ქმედება მე არ ამაში არ ბადანაშოლებს სახელმწიფოს არავის არ ბადანაშ თუ ეს რაღაცა ამ ნივთიერების გამოჩენა რაღაცას ემსახურებოდა მომავალში როგორ დავიცოთ თავი ამაზე უნდა ვისაუბროთ იმიტომ რომ ეს არის ის რაც ეს ამბავი კონკრეტულად კლუბებს რაღაცა შეეწირათ და შეიძლება ხვალ სხვა აღმოჩნდეს ამიტომ არის ამაზე უფრო მეტი ვიფიქროთ და თუ გავიხსენებთ ამ დღებს ამაზე ვიმსჯელოთ ნაჯა დიდი მადლობა მესმის პირიქით რომ ემოციური არის შენთვის ეს მდგომ ეს მოვლენები და ძალიან კარგი არის რომ ეს აქცენტი გამოხვდა ამ ამბავზე ზუსტად ადამიანების დაღუპვაზე მანამდე პერიოდში ამაზე ობიექტურად დაამშენიშნოს თუ დავარქვით მეც მივიღებ მათ შორის რომ არასაკმარისად მახვილდება ყურადღება და მაშინაც თუმცა მე მახსოვს ის პერიოდი ზუსტად ამ ზედოზირების შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური სწორედ თეთრი ხმაური იყო და სწორედ ის თქვენ ითხოვდით ამ საკითხებზე არა მარტო გამოძიებას არამედ პრევენციულ ღონისძიებების გატარებასაც მათ შორის იგივე ჯანდაცვის სამინისტროდან იგივე ვითხოვდით ჩვენ ყველა ერთად უკვე რომ თუნდაც ნივთიერება იყო ამ ზედოზირების მიზეზი ეს კონკრეტული ნივთიერება დასახელებულიყო რომ უფრო მეტი ინფორმირება ქონოდა უფრო მეტად ინფორმირებულები ყოფილიყვნენ ხო მომხმარებლები თუ ჩვენი მოქალაქეები მაგრამ აი ამ პროცესში პირიქით აბსოლუტურად პასიური იყო ყველა სახელმწიფო უწება და დღესაც კი სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ესეთი ინფორმაცია კაფე ინფორმაცია არ ვიცი შეიძლება ეს საკითხები გამოძიებული არის მაგრამ საჯარო არ არის ყოველ შემთხვევაში თუნდაც ვინიდგა ამ შემთხვევების უკან ვისი ანუ როგორი ფორმით იყო შემოტანილი ეს ნივთიერება საერთოდ რა ნივთიერებები იყო ეს საკითხები კლავაც ბევრი საკითხი არის კლავაც გამოკლეველი მაგრამ ერთი რამე ნამდვილად ცხადია რომ ეს საკითხები რაღაცნაირად ისე შემოტრიალდა რომ თითქოს ამ საკითხებში ეხმაური მაშინ ის ჯგუფები ვინც ნარკოპოლიტიკის რეფორმას უჭერდა მხარს და რეფორმას მოითხოვდა თითქოს რაღაცნაირად დაუკავშირეს ამ ჯგუფებს ეს სამწუხარო მოვლენები რაც კიდევ უფრო მძიმე არის მორალურად და აბსოლუტურად სწორი არის რომ აი ასეთი ბრალდების შემდეგ საერთოდ რთული არის კიდე მოქმედების გაგრძელება და შეიძლება ორჯერ დაფიქრდე რამდენად გიღირს ასეთი მძიმე ბრალდების უსამართლოდ დაკისრების შემდეგ საერთოდ ნებისმიერი აქტივიზმი ეგეც გასაგები არის ვიცით რა სახელმწიფოსთან გვაქვს საქმე და ეს არ არის იმის ხო ძალიან რთული იყო ან თუნდაც ნებისმიერი ჩვენ კარის მიმართ იმ საზოგადოებრივი ჩამოყალიბება რომელიც ანუ ყველგან იცოდნენ როგორ უნდა მოქმედათ ხო ჩემთან ანუ ჩემი შვილის ფაქტორი ჰქონდათ ბექასთან მისი რაღაცა ყველასთან თქო ნაპონის რაღაცა არ ვიტყვი სუსტი წერტილი საიდანაც ცდილობდნენ რომ რაღაცა ხირსების შემლახავი და რაღაცა დისკეტესა მოეხდინათ ჩვენზე თუმცა ეს არ არის ის რატომაც ხო შეიძლება გაჩერდე და ხო ჩვენ ნარკოპოლიტიკა ეს თავარი ნარკოპოლიტიკაში ეს ქუჩით ძალიან რთულია რაღაცა მიხწევი როცა იცი რომ ნარკოპოლიტიკაში ჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები. ამიტომაც იყო რომ რა ქვია ქუჩა შეიძლება იყოს მართლა ხმაურით გავსებული იყო ამ პრობლემის ხმამაღლაზე გვესაუბრა, მაგრამ ჩვენ მუდამ ყოველთვის ვიცოდით რომ არა ნება პოლიტიკური ჩვენ ცვლილებებს ვერ მოვიტანდით, იმიტომ რომ ამას ჭირდებოდა საკანონმდებლო. ყველაფერი უცნაური დაემთხვა, ანუ უკვე განხილვაზე იყო კანონში შეტანილი ყველაზე უცნაური არის ამას ბასიანის კანონს ეძახდნენ, ანუ 40 ადამიანის, 40 ორგანიზაციის და არასამთავრობო ორგანიზაციის მას კანონ პროექტს ჰუმანური ნარკოპოლიტიკისთვის ეძახდნენ ბასიანის კანონს. ანუ კარგად ჰქონდათ მთელი message box-ი გატარებული რა უნდა მომხდარიყო, როგორ თავისი რაღაცა პოლიტიკური ჯგუფების მოგზავნით კლუბებთან და მთელი ეს message box-ი ანუ 6-ის წინ უკვე ვიცოდი, რომ ამას აპირებდნენ, თუმცა ეს არ იყო, ამას ვერ ავიცილებდით რა. მე არ სიმართლე გითხრათ, ასეთ მასშტაბებს არ ველოდი. მიუხედავად იმისა, რომ რა ვიცი, მანამდეც უამრავი განცხადება ქონდა გაკეთებული და მე გონა უფრო მეტად ეყოფოდათ
Sagi Azri Sherchebodat, Mitomatia Zot, Upro Upro Hirso Lebigam Solikon and Processabidra, Litrucha, the Palos Usno, Ede Marsendeba, and Vertical Shem, the Shinagan Sakamis, Narco Politikis, Miznit, Tarbia, Kuba Bidayas, and Narcoticabis. Tavari გავრცელების ანუ ქვეყანაში თავარი გავრცელების არეალი უწოდა კლუბებს ეს არის თავარი ანუ ასეთი სინც გამოიჩინა ერთ კვირაში დაანონსა მარიხვანას ლეგალიზების კანონპროექტი ანუ პირადად თვითონ იყო ინიციატორი რამდენი უზუსტობა რამდენი რაღაცა პარადოქსი არის მთლიანად აი ეს პროცესები ხო უბრალოდ ამაში ეცნენ ადამიანები კი ეგეც საინტერესო ასპექტი არის ნაჯა კარგი არის როგორი ახსენე და ალბათ ჯობია მე როგორი კითხვა პასუხის რეჟიმზე ვისაუბროთ მაგაზეც მათ შორის რას ემსახურებოდა ეს მარიხვანის ლეგალიზების კანონპროექტის ასე უცებ გამოგდება და მაგ ეგეც საინტერესო არის დაკვირვებისთვის. მე ერთადერთი სანამ ლევანს მიცევს ყოველს ერთ რამეს ვიტყვი უბრალოდ ბექამად და შენც ახსენეთ უკვე პარლამენტში პროცესების გადატანაზე. ერთია რომ მეც გარდაუვალი მგონია ნამდვილად რომ ეს პროცესი ეგ ეტაპი რომ პარლამენტში აუცილებლად წასულიყო ის საბოლოო ჯამში ეს პროტესტი რასაც შემდეგ მოყვა კანონპროექტის შემუშავება და რასაც უკვე შემდეგ პასაპარლამენტო განხილვები მოჰყოლო და მესმის რომ ეს შეიძლება გარე მუხტს შეიძლება ასუსტებს ამცირებს მაგრამ მე მაინც გარდაუვალი მგონია აგ მუშაობის გარეშე პროცესი და შეიძლება ერთ-ერთი გამოცდილება ეგეც იყოს როგორ შეიძლება ორივე მიმართულებით ისე იმუშაო რომ ერთმა მეორე არ დაასუსტოს ეგეც საინტერესო გამოცდილება არის და კარგი დასკვნების გამოტანა შეიძლება პარლამენტში უკვე ჩვენ როგორც უკვე თქვი ყავდა აქტიური მხარდამჭერები კანონპროექტის და ლევანი ერთ-ერთი ასეთი დეპუტატი იყო რომელიც დასაწყისი ეტაპიდანვე იყო აქტიურად ჩართული ამ კანონპროექტის შემუშავებაში მის განახლებაში რომ უფრო მეტად კონსენსუსტუნარიანი ყოფილიყო კანონპროექტი შემდეგ ამ კანონპროექტზე მომზადდა კიდეც გავლენის წინასწარი გავლენის დოკუმენტი თუ რა შედეგებს მოიტანდა კანონპროექტი და ამაზეც საინტერესო იქნება ლევან რომ ისაუბროთ მე უბრალოდ მინდა თქვა რომ სიმბლში ეს პროცესი ამ პროცესს პარლამენტში წასულ პროცესს ძალიან კარგი შანსი ჰქონდა ეს ძალიან კარგი შანსი იყო და შესაძლებლობა იყო უბრალოდ გაცდენილი შესაძლებლობა არის ეს რომ რაღაცა კარგი დემოკრატიული პროცესი წარმართულიყო ქვეყანაში დეპუტატების პარლამენტის თლიანად ჩართულობით და მათი თანამშრომლობით ფართე საზოგადოებასთან და ეს კარგი გამოცდილება იქნებოდა მე დარწმუნებული ვარ თქვენ და სხვა დეპუტატები რომლებიც იყავით ინიციატორები ამ კანონპროექტის ამას საკითხს ასე უყურებთ და ცდილობთ კიდეც რომ ასე წარმართულიყო თუმცა საბოლოო ჯამში მივიღეთ ის რაც მივიღეთ თუმცა მაინც თქვენი პერსპექტივა იქნება ძალიან საინტერესო როგორი იყო გუნჩი შიგნით განწყობები ამ პროცესს როგორ უყურებდნენ თუნდაც იმას რომ თქვენ ხუთი დეპუტატი და პრინციპში ლევან შენ და კაკი გეზოიძე განსაკუთრებით უფრო მეტად აქტიურობდით ამ ჯგუფებთან აი ეს როგორი იყო ახმული და საბოლოო ჯამში რამდენად რთული იყო აი საერთო პოლიტიკური ნების ჩამოყალიბება რაც პრინციპში ვერც მოხერხდა საბოლოო ჯამში ასე გამოდის. მოგესალმებით, გურო მოგესალმები კიდევ ერთხელ ყველას მონაწილეებს, ბეკა ნაჯა მოგესალმებით. დიდი ხანი არ მინახეთ არც ერთი და ძალიან მიხარია რომ შეძლო მაქს ვაიხა თუნდაც ამ ფორმატით ვისაუბრო და რა თქმა უნდა მაყურებელს და მსმენელს ვინც გაინტერესდა ახლა დღეს ამ თემით და ვფიქრობ რომ ეს არის სისტემა რომელიც დაიმსახურებს ყურადღებას საზოგადოების კიდევ ძალიან დიდხანს უახლოეს მომავალში იმიტომ რომ ეს არ არის სისტემა რომელიც შეიძლება ან უცებ გადაწყდეს ან ესე შეჩერებული იყოს დიდხანს იმიტომ რომ პირველ რიგში ეს ყველაფერი ეხება საბოლოო ჯამში ადამიანს და ეხება ამ პერსპექტივიდან ვიხილავთ ალბათ ყოველშეხეს ახლა ჩვენ მიცვათ თვითონ ჩვენთან აი ამ დღევანდელი ჩართვის მონაწილეები. ეხლა მე პატარა ექსკურს გავაკეთებ თქვენის ნებართვით, თუ თვლი გურო რომ შეიძლება საინტერესო იყოს, აი პროცესი რა იყო თვითონ და დაუშვათ ჩემი შეფასებით შეცდომები ან პირიქით კარგი ნაბიჯები რა იყო პარლამენტის გადმოსახედიდან რაც ჩანდა და დაუშვათ დღეს სად ვართ რა მდგომარეობა და მე უკვე ალბათ კითხვა-პასუხის რეჟიმში რაც იქნება საჭირო შევეცდები რომ 15 წუთში ჩავედიო. ანუ დავიწყოთ იმით რომ როდესაც
ჩვენ ესე იგი დავიწყეთ ამ კანონ პროექტზე მუშაობა, ანუ განხილვა საპარლამენტო სივრცეში, ჯერ ვინ ვართ ეს, ვინ ვიყავით ჩვენ, ხო? ანუ ჩვენ უკვე ახსენე, რომ ეს ხო ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმის მიერ შემუშავებული ნარკოლოგის შემუშავებული კანონ პროექტი, რომელიც დაახლოებით 40 ორგანიზაცია მონაწილეობდა, ვიღაცა მეტად აქტიური, ვიღაცა ნაკლებად, მაგრამ საკმაოდ ძლიერი კონსოლიდირებული, საკმაოდ საინტერესო პრეცედენტი იყო, როდესაც ბევრმა ორგანიზაციამ შეძლო, რომ შეჯერებულიყო ერთიან პოზიციაზე და შემოეტანა ესე პარლამენტში. ეს ერთი მხრივ იყო საინტერესო. მეორე მხრივ, რატო გახდა ჯანდაცვის კომიტეტი, წამყვანი კომიტეტი ამ თემაში, კაკი ზოიძე, მეც ორივე ჯანდაცვის კომიტეტის წევრები, თავმჯდომარე იყო კაკი, მე მოადგილე და კიდევ სამი დეპუტატი ამაზეც ვიყო. იმიტომ რომ პირველ რიგში ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, არის და იქნება სწორედ ჯანდაცვითი კომპონენტიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი ამოცანა თუ რა პოლიტიკა აქვს სახელმწიფოს საზოგადოებას ამ თემასთან დაკავშირებით, საბოლოო ჯამში უნდა აისახოს ადამიანების ჯანმრთელობაზე პირველ რიგში სიცოცხლის ტერმინაცია უნდა ხდებოდეს, რაც შეიძლება ნაკლები ამ თემიდან გამომდინარე. მეორე, ჯანდაცვითი კომპონენტი უნდა იყოს იმდენად მაქსიმალურად დახვეწილი, რომ ადამიანს გაუადვილდეს თავი ჯანმრთელობის გაუმჯობესება, თუ კი მას რაც გარკვეული პრობლემები აქვს ამ თემიდან გამომდინარე, და პირიქით შემდგომში რაც შეიძლება ნაკლები ადამიანი აღმოჩნდეს მომხმარებელი იმისათვის, რომ რაღაცნაირად დაღმავალი იყოს ტენდენცია თვითონ ამ თემასთან დაკავშირებით. ახლა ის, რომ ჩვენ საკმაოდ ძიმე მდგომარეობა გვქონდა და გვაქვს, ახლა ეს მექამაც ახსენა და ეს მე მგონი ყველამ ისოდა. ამიტომ ჯანდაცვის კომიტეტისთვის განსაკუთრებით ცეჰეპატიტის ელიმინაციის თვალსაზრისით, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროგრამა და პროექტია, რაც კი ხორციელდება საქართველოში, და ცეჰეპატიტის ელიმინაციისათვის, სვენელს ახლა ბანდამაყურებელს მარტივად რომ ვთქვათ, ანუ ამ პროგრამის, ამ პრობლემის მოგვარების გარეშე პრობლემას გულისხმობ, როდესაც ნარკოპოლიტიკა საკანონმდებლო მათ შორის დონეზე და აღსრულობის დონეზე არის რეპრესიული, არის ძალადობრივი და გამოყენებული არის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მანიპულაციების თვალსაზრისით ადამიანის მორჩილებისაკენ, ესე ვიტყოდი, ან შანტაჟისთვის. ეს იწვევს იმას, რომ საბოლოო ჯამში და როგორც წესი ხშირად ამას ხელისუფლებები მიმართავენ არჩევნების დროს, ესე იყო ნაციონალური მოძრაობის დროს, ესე იყო ალბათ შევარდანძის პერიოდშიც, მაშინ ნაკლებად ვიყავით ჩაკარკვეული ავტოებში, მაგრამ სავარაუდოდ ესე იყო ნაციონალური მოძრაობის დროსაც, და ქართული ოცნების მთავარი დაპირება იყო სწორედ ეს, რომ რეპრესიული ნარკოპოლიტიკა შეიცვლებოდა 2012 წელს ხელისუფლებაში მოსვლის მერე, და 2016 წელს, როდესაც მეც ამ გუნდში გუნდთან ერთად მოვედი პარლამენტში, სწორედ მჯეროდა, რომ ეს ნაბიჯები იქნება აქეთ გადადგმული. ამიტომ ხო, საუბრობდი იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის, რომ თუ კი ეს, ესე იგი, განსაკუთრებით არჩევნების დროს ხდება ხოლმე, მოკლედ ამ მექანიზმის ჩართვა, თუმცა არამარტო არჩევნების, სხვა, ასე ვთქვათ, არჩევნების შორის პერიოდში, თუმცა არჩევნებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხოლმე, და იმიტომ არის მნიშვნელოვანი სწორედ, რომ საკანონმდებლო ბაზა იყოს, მოდი ესე ვიტყოდი, მაქსიმალურად ჰუმანურობისკენ გადახრილი და მაქსიმალურად ჰუმანურობის პლატფორმას დაყრდნობილი, სწორედ იმიტომ, რომ ხელისუფლებიდან ხელისუფლებამდე, ახლა კარგ პრემიერ-მინისტრს, კარგ შინაგან საქმეთა მინისტრს არ ველოდოთ, არამედ ქვეყანაში არსებობდეს ის სამართლებრივი ბაზა და სივრცე, რომელზე დაყრდნობითაც ყველას გვეცოდინება, თუ საით არის პოლიტიკა მიმართული. ამიტომ, მოკლედ, მთელს აი ამ მოცემულობაში, საბოლოო ჯამში, ყველა შედეგი უნდა ყოფილიყო ის, რომ მიგვეღო ისეთი დოკუმენტი პარლამენტს, რომელშიც გათვალისწინებული იქნებოდა ყველა პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, ერთ-ერთი ყველაზე რთული კანონ პროექტი ალბათ, რაც მე მიმუშავია აი ამ 4 წლის განმავლობაში პარლამენტში, და საბოლოო დაგვედო ისეთი დოკუმენტი, რომელიც საბოლოო ჯამში იქნებოდა ჰუმანური ნარკოპოლიტიკის საფუძველი და არა დაუშვათ თუნდაც ეხლა როგორც არის აი ამ წუთას, შესაძაც ძალოვან სტრუქტურებს აქვს საკმაოდ დიდი ბერკეტები იმისათვის, რომ არაკეთილს ინდისიერად გამოიყენონ ეს თემა. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რაღაცა უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს აი ეხლა დე ფაქტო რაოდენობები შემცირებულია, ეს შეიძლება ხშირად მოყავთ ხოლმე ეს არგუმენტი ძალოვან სტრუქტურებს და ეხლა უკვე
ასე ვთქვათ, ქართული ოცნების ხელისუფლება ძალიან ხშირად მოაქვს, რომ აი შემცირებულია რაოდენობები პოლიციური ასე ვთქვათ გადაყვანების, განსო თქვენ რომ ეს ერთპერიოდ ძალიან დიდი ციფრი იყო გადაყვანების, იზოლებითი ტესტირებების ასე შემდეგ და აი ეს ციფრი არის ძალიან მნიშვნელოვანი და შემცირებული. თუმცა მე აქ მინდა ვთქვა და ძალიან კაფეო თუ და გაუსვათ ამას ხაზე რომ ეს არ ნიშნავს რომ სიტუაცია არის ვიტყოდი ესე უკეთესობისკენ შეცვლილი, იმიტომ რომ საფუძველი იმისა, რომ სურვილი შემთხვევაში ისე ყველაფერი შეტრიალდეს, არის ძალიან მარტივი, იმიტომ რომ საკანონმდებლო ბაზა არ შეცვლილა. და მე ზუსტად გონია, რომ სწორედ ახლა არჩევნების მოახლოებასთან ერთად ქართული ოცნება აუცილებლად აამუშავებს ისევ სწორედ იმ მექანიზმებს, რომელიც ხელეწიფება ამ ძველი საკანონმდებლო ბაზიდან გამომდინარე. ეხლა ძალიან მოკლე ისტორია რომ მოყვე, იყო შემდეგი, რომ ხუთი დეპუტატი ვიყავით ჩვენ ვინც ინიციატორები ვიყავით ამ კანონ პროექტის, ტაკი ზოიძე, მე, ძიკაც კიტიშვილი, ირინა ფროიძე და სარა ქვია სოფო კაცარავა. მინდა გითხრათ, რომ საინტერესოა ვიცოდეს ალბათ მაყურებელებს, რომ ჩვენ ყველანი მაშინ ვიყავით ქართული ოცნების წევრები. დღეს არც ერთი აღარ ვართ ქართული ოცნების წევრები, აი არც ეხლა რომ გადავთვალოთ, მივხვდი რომ ორი ადამიანი ამათგან საერთოდ პარლამენტიდან გავიდა, კაკი ზოიძე და სოფო კაცარავა აღარ არიან პარლამენტში საერთოდ, სამნი ვინც დავრჩით, არც ერთი აღარ ვართ, ვართ ოპოზიციაში გადასულები. მინდა გითხრათ, რომ ესე თვითონ მუშაობა ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით იყო ალბათ, არ ვიცი, თუ კი რამე არსებობს კანონ პროექტი, რა პარლამენტმა გაიარა, შეიძლება აი ამ 4 წლის განმავლობაში, ან შეიძლება წინა არ ვიცი მოწვევის დროსაც, ერთ-ერთი ალბათ ყველაზე რთული, რომელიც რისი გავლაც, აი დაახლოებით რა ჯოჯოხეთსაც ახლა თქვენ ყვებით გარეთ რაც გაიარეთ, სიმართლე გითხრათ, ახლა შეიძლება ყველაფერს ავყვებოდით, მაგრამ დაახლოებით იგივე გვაქვს შიგნით გავლილი, იმიტომ რომ დაწყებული იმით, რომ პირველი დავიწყოთ იმით, რომ თვითონ ინიციირების პროცესიც, ანუ როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აი ხუთმა დეპუტატმა ინიციირება გავეკეთებინა თვითონ ამ კანონ პროექტის, იყო უდიდესად აი ძალიან წინააღმდეგობრივი გუნჩი, ანუ ქართული ოცნების გუნჩი, როდესაც ჩვენ ვთქვით, რომ აი ეს ინიციირება გვინდა გავაკეთოთ და ნუ მოკლედ მე თუ ეხლა გინდა თხმა მისცემ, ჯელობის დროს ხო გამოჩდება ხო პლუსებიც მინუსებიც, როგორც არის, როგორც ეს იდეალისტურად წარმომედგინა მეც მაშინ ალბათ, რომ ეს დემოკრატიული პროცესია პარლამენტში განხილვა მიდის, ყველა სტეიკჰოლდერი მიზნობრივი ჯგუფი მოდის, ჯელობს, ნუ ბოლო-ბოლო ეხლა ვიღაცას ენდომება ხმის მიცემა, ბოლოს არ ენდომება. თვითონ შემოტანაც კი ინიციირება თუ იყო საკმაოდ ძნელი პროცესი, მაგრამ ჩვენ ეს ნაბიჯი გადავდგით, იმიტომ რომ თვლიდით და ეხლაც თვლი რომ ძალიან სწორი ნაბიჯი გადავდგით და მე დღემდე ვრჩები ამ კანონ პროექტის, რა თქმა უნდა, არათუ ინიციატორის ხარდამჭერის და აუცილებლად გავაგრძელებ პარლამენტ აი ბოლომდეც, რაც ვადა არის დარჩენილი და თუ მოხვდები მერე შემდეგში შემდეგ პარლამენტში, იქაც აუცილებლად ვიქნები ამ თემის თანმიმდევრული, ასე ვთქვათ, ხარდამჭერის და აქტიური მონაწილე თვითონ პროცესის. მოკლედ, შიგნით იყო მარტივად რო ვთქვა, ეხლა რო გავყოთ, სხვათაშორის ზამიშნულოვანი ეხლა რო აი დავითავისოთ ისიც ალბათ ყველა ძალიან თვალებში სიმართლეს თვალი გაუსოროთ, რომ საზოგადოებაც იყო გაყოფილი მნიშვნელოვან წილად, ნუ ეხ უხეშად რო გავყოთ ალბათ ორად დადგენდი არის ალბათ გაყოფილი, რომელიც ნაწილი თვლის, რომ ეს არის კანონ პროექტი, რომელიც რაღაცა ბჭალებში ეს რომ გამორფინისტებს ნახევარ საქართველოს და მეორე ნახევარი, რომელიც თვლის, რომ რაღაც ეს გარკვეული პროგრესული ნაბიჯია და სწორნები. ზუსტად ესევე საკისებურად მინდა გითხრათ, რომ იყო ასახვა საქართველოს პარლამენტში. საქართველოს პარლამენტში ჩემს კოლეგებს შორის იყვნენ ჯგუფები, რომლებიც აი მართლა თვლიდნენ ყოველგვარი რაღაც გარე ჩაწოდებული ბჭალებში პასების გარეშე, რომ ეს მართლა ცუდი კანონ პროექტი იყო, რომლის მიღება არ შეიძლება, იმიტომ რომ გამოიწვევს პირიქით ზრდას, ნარკომოხმარებლის და ქუჩებში დაიხოცებიან ახალგაზრდებიან ის გარაკვის ზედოზირებისგან და ასე შემდეგ, და იყვნენ ჯგუფები, რომლების პირდაპირ ვიტყვი, რომ იყვნენ მართული, გარკვეული, აი რასაც თქვენ გარეთყვებოდით დაახლოებით აი იმ ჯგუფების მიერ და იქ იმიდიოდა მიზანმიმართული მუშაობა. ჩვენც გავიარეთ ის გზა, რომ არც ხან გვეძახეს არ კომპონენტების ხან ბარიგების ხარდამჭერები.
კი, რა აი 1000 ეპითეტები იყო, მაგრამ ნუ ახლა ჩვენ ზუსტად ვიცოდით, რასაც ვაკეთებით, როგორც ვაკეთებით. ეხლა რა მოხდა? ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ შეძლეთ, რასაც მივახციეთ, იყო ის, რომ კანონ პროექტი ინიცირებული არის, განხილვები დაიწყო, თუმცა ამ განხილვებს მოყვა დიდესი ხელმურა ჩაგდებები კომიტეტის და განხილვის და ასე შემდეგ. და ჩვენ ერთადერთი პრინციპში რაც მოახერხეთ, კარგი რას არის? არის ის, რომ საზოგადოების კონცენტრირება თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, პირველ რიგში თქვენი მხრიდან და მე ჩვენს ალბათ უფრო ესე სწორი იქნებოდა ამ საკითხზე, რომელიც არის ძალიან პრობლემული და რომელსაც აი აჟიტირების გარეშე ჭირდება მართლა მსჯელობა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ძალიან ბევრი კომპონენტია და მართლა ეხება ისეთ თემას, რასაც ჯანმრთელობა ქვია და რასაც ქვია ვიტყოდი ესე უდიდესი პრობლემა ჯანდაცვითი კუთხით. ჩემთვის ეს არის პირველ რიგში ყველაზე მთავარი. ერთი ეს, მეორე მოახერხეთ ის, რომ გარკვეულწილად ბევრმა გაიგო ეს რა პრობლემა არის, მათ შორის პარლამენტის შიგნით. მესამე მოახერხეთ ის, რომ ყველამ ერთად ის, რომ ეს საკითხი გასაგები გახდა, რომ ვიღაცას უნდა რომ ძალიან აზილოს ბევრ სხვა პრობლემურ თემას. აი, ნაჯანტყვა სხვათა შორის რომ ძალიან საოცარი იყო, როდესაც აი შინაგან საქმეთა მინისტრმა, რომელიც აი რაღაც ამის ბრძოლის ეგიდით შემოვარდა, თურმე შემოვარდა იმაში, რა ქვია, ბასიანში და სხვა კლუბებში და მე თვითონ გახდა მარიხუანის კანონ პროექტის ინიციატორი. აი ეს თუ შემახსენებთ, მე ამაზე ძალიან კაფიოდ გეტყვით ჩემს მოსაზრებას, თუ რატო გაკეთდა ეს ყველაფერი და შეიძლება სიმართლესთან ახლოს იყოს ჩემი მოსაზრება. ეხლა დაუბრუნდები იმ თემას. ანუ თქვენ დავინახეთ, რომ საპარლამენტო პარლამენტში, ესე იგი, მსჯელობა წავიდა ძალიან ძიმედ, რეალურად. ჩვენ გვიწევდა, აი როგორც თქვენ გიწევდათ, ისე ჩვენ შიგნით ჩვენს კოლეგებთან ერთად გვიწევდა ძალიან ძიმედ საუბარი ყოველ ამ განხილვის დროს, ყველა ეტაპზე. მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ საქართველოში აი დემოკრატიის ის დონე, რომ ზემოდან დაშვებული თუ არ არის რაღაცა მართლა მიმდინარეობს რაღაც კანონ პროექტზე რეალური განხილვა, ყოველ შემთხვევაში ქართული ოცნების მხრიდან მინდა გითხრათ, რომ ეს აი გამოაჩინა ამ კანონ პროექტმა, რომ ეს რეალურად ესე არ არის. ხუთი დეპუტატი ვიყავთ ეხლა თითქოს, ხო, კომიტეტის თავმჯდომარე, მოადგილე, კიდე ერთი კომიტეტის თავმჯდომარე, ინიციატორები ვიყავით და პროცესი უნდა დაძრულიყო, მაგრამ პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი გაკეთდა პარლამენტის ეგრეთ წოდებული მენეჯმენტის მხრიდან, იმისათვის რომ ეს ჟელობები ყოფილიყო შეჩერებული და მაქსიმალურად დამუხრუჭებული. საქმე მივიდა იქამდე, რომ მოახერხეთ ჯანდაცვის კომიტეტის პირველი მოსმენი, მიღებულია ეს დოკუმენტი ამ წუთას, პირველი მოსმენა გავლილი აქვს იმ დოკუმენტზე, რომელსაც ჩვენ ვთვლით, რომ მიმართულება თქვენთან ერთად არის სწორი, რაზეც იყო შეჯერებული. ეს შეჯერებული იყო გარკვეული საკითხები პროკურატურაში, განგასუმწება შორის საბჭოზე და ამაზე კიდე ცალკე ვიტყვი, იქ რა წინააღმდეგობები იყო და პირდაპირ მინდა ვთქვა დავასახელო, რომ ეხლანდელი პრემიერ-მინისტრის, მაშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას პირდაპირი დამსახურება, რომ ეს კანონ პროექტი პრაქტიკულად არის, მოდი ესე ვიტყოდი, შეჩერებული კი არა, ჩავარდნილი და ის შეჯერება, რაც უნდა მოხდარიყო დოზებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, პირადად მისი დამსახურება, მე იმ ხდომაზე, მე მგონი გურო შეციხავი გახსოვს ეს ხდომები, მე პირდაპირ ვამბობ ყველა ინტერვიუში, რომ პირადად მისი დამსახურება, მე არ ვიცი მისი დავალებით თუ თავის ინიციატივით, რომ ვერაფრით ამ კანონ პროექტზე ეს შეჯერების ეს ფაზა ვერ გაიარა. ეხლა დაუბრუნდით პარლამენტში, ანუ შეჩერებული არის ეხლა პირველი მოსმენით მიღებული, გადაგზავნილი არის, პროცედურულად ესეა, გადაგზავნილი არის იურიდიულ კომიტეტში. იურიდიულ კომიტეტში ყველა ვადა იმისა, რომ ის უნდა განხილულიყო, არის ამოწეული და დარღვეულია ეს ვადები. მე ბევრჯერ დავაყენე ეს საკითხი, ხან ჯერ მოიმიზეზეს, რომ ეკა იყო ბესელია, რომელიც შეიცვალა მერე ანდრიო ხანაშვილი და აი ეს ტრანზაქციული პერიოდი იყო, მაგრამ იმის მერეც ბევრი დრო გავიდა და მე პერიოდულად დღემდე ვაყენებ ამ საკითხს პარლამენტში, მათ შორის სესიებზეც და შიდა ასე ვთქვათ განხილვების დროსაც, რომ რატომ არ ხდება ამ კანონ პროექტის განხილვა. ხო, აქ უნდა დავამატო ის, რომ იცოდეს მაინც მაყურებელმაც, რომ მეც უკვე დიდი ხანი აღარა ვარ ქართული ოცნების ათუ თქვი უკვე, მე მგონი, ანუ ეს კიდე უკვე, მე მგონი, ხო, უკვე ცოტათი კიდე უფრო მეტად ართულებს, იმიტომ რომ უკვე ოპოზიცია ითხოვს ამ კანონ პროექტის განხილვას, ესე გამოდის.
ანუ ეს საკითხი პერიოდულად გება, მე არ გამინებებია თავი და არც ვაპირებ, თავი გავანებო ამ თემას და მე შემთხვევაზე კიდევაც ხელისუფლებას რო თუ ამ კანონპროექტის განხილვას თქვენ აჩერებთ და აღარ ახდენთ, მაშინ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის ადამიანები რომლებიც აი ბჭალებში შპრიცი ჩარჩენილი დოზით არიან ზღედან არიან საპრობილეებში 7 8 წლიანი 6 წლიანი იმიტომ რა ქვია სასჯელებით რომ ის ადამიანები ან ამინისტიის ან შეწყალების ფორმატი განხორციელდა და ის ადამიანები გამოვიდნენ გარეთ იმიტომ რომ უბრალოდ ხო 21 საუკუნეში მე მგონი ხა წარმოუდგენელია ხა რაც ხდება ამიტომ თემა მოკლედ პარლამენტში ესეა გაჩერებული არის იურიდიულ კომიტეტში ანდრიო ხანაშვილის ვალდებულება როგორც კომიტეტის თავმჯდომარის რომ გააგრძელოს ჯელვა მაგრამ სავარაუდოდ ეთქობა ის ელოდება ზემოდან რაღაც დაშვებას რომ გააგრძელოს თუ არ გააგრძელოს და გაჩერებული აი პროცესი ესეა გაჩერებული პარლამენტში როგორც მაშინ იყო ისე ვისი არის წინააღმდეგობა ძალიან დიდი მაგრამ ყველაზე ცუდია ის რომ დღევანდელი პარლამენტი ვერ ჩამოყალიბდა რეალურად მსჯელობის ადგილად, სადაც შეიძლება თუნდაც არგუმენტები, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. თქვენ ხედავთ, რომ ეხლა კორონავირუსმა სულზე მოუსრო და პარლამენტი პრაქტიკულად კორონა არ დაგებზია ეხლა გასული. და პოლიტიკა კი არა, ამსა ეს საკითხი კი არა, საერთოდ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაც კი არ უნდა პარლამენტში. ანუ ესეც მოსებულობაც ეხლა ხელს უშლის. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალისხმევა უნდა და მეც პირადად ზადვარ იმისთვის, რომ ძალისხმევა გავწიო იმისთვის, რომ ეს კანონპროექტის განხილვა გაგრძელდეს და უახლოეს მომავალშიც აი აქ შემიძლია კიდევ ერთხელ პირობა დავდო, რომ აუცილებლად დავაყენებ კიდევ ერთხელ ამ საკითხს. ეს სტატუსი რაც არის. ეხლა ძალიან მოკლედ ვიტყვი, შეიძლება რა შეიძლება ჩაითვალოს რას გავაკეთებდი სხვანაირად, რა შემოგთავაზებდით, რომ ერთად სხვანაირად გავაკეთებინა. ერთი პირველი ის, რომ ფაქტია, რომ დღეს სამოქალაქო აქტივიზმი უფრო სწრაფად იზრდება, ბოლო რამდენიმე წელიწადია თავის შინაარში და თავის ფორმებში და თავისი მოდი ესე ვიტყოდი, თავისი საზოგადოებრივ ცხოვრებაზე გავლენით და უფრო მეტად უფრო სწრაფად მწიფდება. ვიდრე საპარლამენტო ცხოვრება და საპარლამენტო კულტურა. ეს ნამდვილად შემიძლია რომ გითხრათ. აი დიდი დისბალანსია რა. რეალურად პარლამენტი უფრო დეგრადირება ხდება და მიიწევს უფრო ისევ როგორც ნაციონალური მოძრაობის დროს იყო ოცნების ხელში ფაქსიმილის ასე ვთქვათ ნოტარიუსებს არაფერს არ ვერჩი, მაგრამ ნოტარიუსის კანტორისაკენ მიიწევს სამოქალაქო აქტივიზმი კიდე უფრო და უფრო ხდება ძალიან გონივრული და ნუ ეხლა თუ რამოდენიმე აქტივიზმს გამოვაკლებთ, რომელიც მართულია ჩემი აზრით სხვადასხვა ჯგუფების მიერ, მათ შორის სამთავრობო სახელისუფლებო ჯგუფების მხრიდან, რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ სამოქალაქო აქტივიზმი საკმაოდ აქტიური ინსტრუმენტია ქართული პოლიტიკის ფორმირების. ოღონდ აი აქ ნახეთ, ეხლა ჩემს მოსაზრებას გეტყვით, რა მოხდა. ესე იგი, როდესაც ჩვენ ამ კანონპროექტზე მუშაობდით, აი თქვენც თქვით რომ თვითონ აი ამ მთლიან აქტივიზმში საკმაოდ შიგნითაც რაღაც გარკვეული არ ვიცი დაჯგუფება თუ დაპირისპირება მე დარწმუნებული ვარ ხელოვნური იყო გაჩენილი და ნახეთ რა პროცესი წავიდა. როდესაც ჩვენ კანონპროექტს გამიხილავდით და ხდებოდა კანონპროექტის შიგნით საკანონმდებლო სივრცეს აი ბექას აინტერესებდა ეს კითხვა განსაკუთრებით საკანონმდებლო სივრცეში რა ხდებოდა გამჭვირვალე იყო თუ არ იყო ჩვენი მხრიდან ეხლა ყველანაირად ვცდილობთ რომ ინფორმაცია საზოგადოებისთვის გამჭვირვალე ყოფილიყო მაგრამ ნახეთ რა ხდებოდა ძალიან გამომდინარე იქიდან რომ ეს კანონპროექტი იყო პლატფორმის ერთიანი ასე ვთქვა პოლიტიკის პლატფორმის მიერ ავტორი იყო პლატფორმა ჩვენ შესაბამისად და მე ვფიქრობ რომ პირველი შეცდომა ალბათ ჩემი პირადად იყო ის რომ იქ ყველა ის მუხლი რომელზეც რამოდენიმეზე ჩვენ მოგვდეს შარი რომ იმდენად ლოიალური და რბილი იყო რომ ხელს უწყობდა ვიტყოდი ესე ბრჭყალებში ასე ვთქვათ რაც გავრცელებას, რასაც ჩვენ მე ბრალს ვგდებდნენ. მიუხედავად იმისა, რომ მე ახლა ესე არ თვლი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო ის მუხლები, რომლის რისკის გათვალისწინება შესაძლებელი იყო და მე არ ვიცი ახლა ის მუხლები როგორ მოხდა, რანაირად მოხდა, რა იყო, როგორ იყო, მაგრამ ის მუხლები ალბათ ამოსაღები იყო. იქ რამოდენიმე მუხლი იყო ესეთი, რომელიც შემდეგ ჩვენ პირველი მოსმენის დროს ამოვიღეთ. თუმცა დღემდე იმ მუხლებს აფრიალებენ სხვადასხვა ჯგუფები, რომლებიც ჩვენ და თქვენს ბრალს გდებენ იმაში, რომ აი ეს იყო რაღაცა ისეთი დოკუმენტი, რომელიც
ამას ხელს უწყობს. ალბათ, უნდა გათვალისწინებული ყოფილიყო უფრო მეტად იდეალისტური კანონ პროექტის მაგვრად უნდა ყოფილიყო ალბათ უფრო მეტად ცოტა პრაგმატულად გაწერილი ეს ნორმები, რომელზე მსჯელობის შემდეგაც შეიძლებოდა უკვე რაღაც ჩარჩოებში გადახრა გაკეთებულიყო ან გამკაცრებისკენ ან პირიქით უფრო მეტად. ეს პირველი შეცდომა, რაც რამაც პიარულად კომუნიკაციის ენაზე წაგვაგებინა პირდაპირ გეტყვით საკანონმდებლო მუშაობის დროს, იმიტომ რომ იქ პირდაპირ გვეუბნებოდნენ, რომ აი ეს მხლები, მოკლედ, გიზიარებთ უბრალოდ გამოცდილებას, რაც რეალურად დაგროვდა. შემდეგი თემა, ეს ვთვლი რომ იყო ალბათ შეცდომა, მე ეს ჩემი შეცდომა იყო, რომ მე გავყევი იმ თემას. შეიძლება უკეთესი ყოფილიყო, რომ ეს პლატფორმის კანონ პროექტი კი არ ყოფილიყო. ჩვენ ბაზისთან ის აგვეღო, ჩვენ ხუთ ინიციატორს ამის ბაზაზე დაგვეწერა კანონ პროექტი. კენთან ერთად ინტერეს ჯგუფებთან ერთად გავლილი ყოფილიყო და მეორე ყოფილიყო ის ასე ვთქვათ ინიცირებული, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში პიარულად შავ პიარში ჩვენ მოგვიხსენიებდნენ როგორც გავლენის აგენტებს, რომ აი ვიღაცა მოგაწოდა კანონ პროექტი და მეორე გავლენა. ეს რო იცოდი ჩვენ თავსაც რა წდებოდა სამწუხაროდ რა პროცესი იყო. მეორე რაც იყო პრობლემა ხშირ შემთხვევაში მე არ ვიცი როგორ ხდებოდა ეს პროცესი. მე ძალიან გამიკვირდა სიმართლე გითხრათ, რაღაც პერიოდის მერე, როდესაც სამოქალაქო აქტივიზმი ამ თემაზე ჩაქრა საერთოდ. აი აბსოლუტურად გაბოლო, ნუ აი წელიწადნახევარია ალბათ, ხო, დაახლოებით, თუ არ შეიძლება ცოტა მეტია ნაკლები, საერთოდ ეს აქტივიზმი საერთოდ აღარ არსებობს. მე არ ვიცი ხა ამის მიზეზები თქვენ უფრო იცით, იმიტომ რომ თქვენი გავით აქტივიზმები, მაგრამ ეს აქტივიზმის აბსოლუტური გაქრობა ბევრი შემთხვევაში რამოდენიმე ის აქვს, ასე ვთქვათ, ერთი ზოგი უკავშირებს ამას თავის დროზე ყოფილი პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის წინააღმდეგ ძალიან ბევრი დაგეგმილი, ასე ვთქვათ, მიტინგები ხორციელდებოდა და ამ აქტივის ვიღაცა უკავშირებს ამ თემას, რომ ეს იყო მართული. ეხლა მე თქვენ საქტიურობაზე არ ვამბობ, მე ვამბობ ზოგადად, ძალიან რაც ხდებოდა ამ თემის გარშემო, ამ თემის ირგვლივ. და მეუბნებოდი რომ აი ხო ხედავ თემა რეალურად არ არსებობს, თქვენ თულა თემა შევოთ და აბა სად არის, აბა არც აქტივიზმი არაფერი არ არის, ჩვენ აგე პრაქტიკულად უკვე ადამიანებს აღარ გადაგყავს არავინ მსგავსი ასე, ანუ დე ფაქტო ფაქტიურად ეს პრობლემა ქართული ოცნების ხელისუფლებამ გადაწყვიტა. ყველა კმაყოფილია, საწყენად ნუ მიიღებთ, მაგრამ ნებით თუ უნებლიეთ, სწორედ ის პრემიერ-მინისტრი, რომელიც ახლა პრემიერ-მინისტრია და შინაგან საქმეთა მინისტრი იყო მაშინ, თქვენს მიტინგზე გახდა გმირი, ანუ ჰეროიზაცია მისი, რომ აი მოვიდა და ახალგაზრდებთან ასე ვთქვათ, მან მოაგვარა პრობლემა და საერთოდ ის გახდა უცებ მებაირაღდე და მეჩირაღდნე, სწორედ იქ სადაც აი იყო ის თავარი ყველაზე დიდი მიტინგი რამოდენიმე დღის შემდეგ, ასე ვთქვათ 12 მაისის შემდეგ და იგი გიორგი გახარია გაფორმდა როგორც გმირი, რომელსაც შეუძლია ამ თემაზე რაშუაშია პარლამენტი, საერთოდ რაშუაშია აი ერთი ადამიანი ამ ახალგაზრდებთან ყველაფერს აგვარებს. რას შეუშალა ამან ხელი, რომ იცოდეთ. ეხლა ეს როგორ მოხდა, რანაირად მოხდა, მეორე თემაა, მაგრამ მოხდა ძალიან ცუდი რამ. მოხდა ის, რომ ფაქტობრივად ვიტყოდეს, რომ გავლენის ბერკეტები სრულად გადავიდა მასთან. სრულად გადავიდა იმ თვალსაზრისით, რომ კანონთან მიმართებაში საღი მსჯელობა გადაიზარდა უკვე არარაციონალურ, ირაციონალურ მსჯელთან. იმ მიტინგის მერე პრაქტიკულად აქტივობა დამთავრდა, დაიხურა აქტივობა. იმ მიტინგის, აი გამახსენეთ, მაგ თემაზე აქტივიზმი თუ იყო. გახარიამ საქმე მოაგვარა, ეს ყავს მენეჯმენტის პელე, ყავს ადამიანი, რომელსაც შეუძლია თურმე ესეთ რთულ პირობებში ესეთის მართოს. ეს ახალგაზრდები ზოგი შეცდენილია, ზოგი თვითონ ვერ ხვდებარე, ზოგი აჟიტირებულია. მოვიდა გახარია კაცო იმ კლუბებშიც, იმიტომ შევიდა, რომ კი ნამდვილად ეს დააჯერეს საზოგადოება სამწუხაროდ, რომ იქ ხდებოდა კლუბებში რეალიზაცია და არც მაგაზე არ ყოფილა პროტესტები მერე, თუნდაც იგივე კლუბების მხრიდან აჯა მინდა გითხრა რა, იმიტომ რომ მერე პროცესები აღარ წასულა. ეხლა ეს უკვე ჩვენს მიმართ შიგნით პარლამენტში როგორ აისახება, ეხლა მინდა დაგანახოთ ეს ყველაფერი რა. ეს ყველაფერი აისახება ისე, რომ რეალურად მე ვარ პოზიციაში, შეიძლება ჩავერიო ეს სამ. კი, ვაი დავამთავრე, ბექა, რა თქმა უნდა, და მე ვიყვებით უბრალოდ, თქვენ ხო გაინტერესებთ რეტროსპექტივა იმის. მე მგონი მეთი შევა და მოდი კომენტარს გავაკეთებ და მე მოვიტან და ამ წეს შევეცდები პატარას. რა უბრალოდ რა მე მგონია, რომ მარტო ის გახდა ცხადი, რომ პარლამენტი არის ბუტაფორია და გათმულინები არ ხდება. რა ეხა ეგ ორჯერ ორი არის და ესეც ჩვენი აქტივობის ერთ-ერთი ამ კანონ პროექტებს გამოავლინა რა.
ხა რა შეიძლება მე აქტივობის ამბავს და იმის გახარიას აღზევებას ხო ვისთვის აღზევ და ვისთვის დაზღვევ ეს პირიქით და ეს ამისი ადვოკატები ვისთვის როგორ ხო ორი ამბავთან ორსახოვანი არის ის რომ არ დაგვავისყრეს რომ ან დაპირება რომელიც გასცა არ შეასრულა ფაქტობრივად და ეს ყავს პრემიერად ადამიანი რომელიც არის გადამგებელი რა ეს მოკლედ რო ვთქვა რა ხო ეს პატარა კომენტარი მინდა და გამიკეთებინა ამიტომ ჩემთვის დღემდე ცხადია რომ უბრალოდ ამ ფორმაციის არც პარლამენტთან არც ხელისუფლებასთან უბრალოდ თანამშრომლობას არანაირი აზრი არ აქვს რა არც ამ ნარკოპოლიტიკასთან მიმართულებით დღეს თუ რაიმე ამოცანა შეიძლება დაისახოს ჩემი საზოგადოებამ იგივე სამოქალაქო საზოგადოებამ ეს არის არა მიკროპოლიტიკებში და რაღაცა იქ ნარკოპოლიტიკა მოვაგვაროთ აი რაღაც არამედ ის რომ ფუნდამენტურად შეიცვალოს ეს პოლიტიკური ფორმაცია ძლიანად რა ანუ აქედან გამომდინარე ხო იგი გეთახმები მე ოპოზიციაში იმიტომ ვარ ბექა ზუსტად რომ ის რასაც შენ ამობრო პარლამენტი ნამდვილად აღმოჩნდა რომ სამწუხაროდ არის ბუტაფორია ის რო არ ყოფილიყო მე მაშინ ახლაც კაპიტულაციაში ვიქნებოდი ხო ნებრივია და ის ყველაფერი რომ მომწონდეს იქ რაც ხდებოდა იქ დავრჩებოდი იმ გუნჩი ზუსტად ამ პროცესმა ამ სვათაშორის ამ კანონ პროექტმა ძალიან კარგად გეთახმები მაგაში აბსოლუტურად და მე გიყვები უბრალოდ ეხა რეალურად რეტროსპექტიულად გიყვები პარლამენტის გადმოსახედიდან იმ ადამიანების გადმოსახედიდან ვინც ინიციატორი იყო ვინც მინდა გითხრა რომ ძალიან ბევრი ნეგატივი მიიღო ეხა წმინდა პოლიტიკოსის თვალსაზრისიდან შენ აქტივისტი ხარ და ეხა შენთვის აქტივისტის ასე ვთქვათ პოზიციიდან გამომდინარე ნებისმიერ დროს აქტივისტის პოზიცია არის როდესაც ის ქუჩაში გამოდის ყოველთვის არის ასე ვთქვათ ბენეფიტის მომტანი იმ თვალსაზრისით რომ აქტივისტი ესე უნდა იყოს და პარლამენტარის თვალსაზრისით რომელსაც მაგალითად ჩემთვის პირადად ხო ამ კანონ პროექტმა მომავალ პარლამენტში მე რო კენჭისყრა დამჭირდება ჩემთვის ძალიან დიდი რისკი იყო მაგრამ მე ვიცოდი რომ სწორ დაბიჯგამდი და ჩვენ ყველა ვიცოდით იმ ხუთივე და ეს დაბიჯები გადავდით მიუხედავად იმისა რომ ძალიან დაუზიანდით ამ კანონ პროექტზე მუშაობის დროს პირდაპირ გითხრა რა იმიტომ რომ ეხა უამრავი ასე ვთქვათ როგორც გუნდის შიგნით ისევე მათ შორის გარეთ არანაკლები ეხა შავი პიანი იყო ჩვენზე აგორებული მაგრამ აქ თემა რა არის მე უბრალოდ გიყვებით იმას რომ მომავალ პარლამენტში როდესაც იქნება მსჯელობა თქვენ ცხდებოდეთ და ერთად ალბათ ჩვენ რაც გვაკლდა ალბათ გვაკლდა ის რომ რეალურად განხილვა stakeholder-ები ვინ იყვნენ, რომელ stakeholder-თა როგორ უნდა გვემუშავა, რა უნდა ყოფილიყო საერთო ასე ვთქვათ, message box-ი სწორად გამოტანი და შეთ. ნებისმიერ დროს თეთრი ხმაური, რომელიც მე რე სხვათაშორის გამოდიოდა ცალკე ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმა. ანუ თქვენ თვითონაც შიგნით იყავით ძალიან რაღაც მოდი ესე ვიტყოდი. გაყოფილი იყო ბოლოს მე საერთოდ გაიყო და ჩვენც ვეღარ ხდებოდით ეხლა გამოვიდოდა მაგალითად თეთრი ხმაური რაღაც აქტივობა ქონდა და ამ აქტივობის მე ჩვენ გვიბრუნდებოდნენ შიგნით ჩვენი კოლეგები და გვეუბნებოდნენ რომ აიცი რა ის ზუსტად ის შავიპიარი რაც თქვენზე იყო აგორებული გადმოდიოდა და მე ჩვენზე გვეუბნებოდნენ რომ აი თქვენ ეხლა ამათი მხარდაჭერა გინდათ რომლებიც ითხოვენ იმას რომ როცა უნდათ რამდენიც უნდათ ეს ნარკოტიკული საშუალება მიიღონ იმიტომ რომ მათი გადასაწყვეტია თავიანთ ხელს პირობითად რას უჭირდებოდნენ ეს ჩვენი message box-ი არ ყოფილა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს მეორე ხარისხოვანი არის მე ვხსნი ახლა მოდი ეს ვთქვა რა კანონის მიღებას ჩვენ ხო ყველა ვთანხმდებით ახლა რომ კანონის მიღების გარეშე მარტო სამოქალაქო აქტივიზმით რაც არ უნდა აქტიურები ვიყოთ კანონის მიღებას პარლამენტში არ ხდება ხო მე გიხსნით ახლა უბრალოდ გიხსნით რა უბრალოდ ყვები ისტორიას რა იყო როგორ იყო ჩვენ არ გვილაპარაკია ამ თემებზე არასდროს აი პირველად მეძლევა მე შემთხვევა და ალბათ საინტერესოა ხო მეუბნები რომ გამჭვირვალეთ რა ხდებოდა აი გამჭვირვალეთ გიყვები პროცესები როგორ იყო როგორ მიმდინარეობდა პარლამენტში და მე ჩემი მხრიდანაც გიყვები რას ხედავ რა შეიძლება და უკეთესად გაკეთებულიყო ჩემგან პირველ რიგში და ინიციატორების მხრიდან ალბათ რომ დაუშვათ რაღაც უფრო წინ წაწეულიყო საქმე ამიტომ ეს არაკოორდინირება, ასე ვთქვათ, რომელიც გარკვეულწილად არსებობდა კანონის ავტორებს, მერე ინიციატორებს, ჩვენი სახით და თქვენი სახით აქტივისტებს შორის, მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად იყო გამოყენებული იმ ჯგუფების მიმართ, მიერ ვისაც უნდოდა ყველაფერ ამის ჩაგდება და ჩაფლავება. ეს ჩემი აზრით უგაინტერესებთ ესეთია. ეხლა რაც შეეხება ძალიან მნიშვნელოვან თემას და მერე კითხვებში მზადოა, რომ დეტალებზე ძალიან ბევრი ვისაუბროთ ამ თემებთან დაკავშირებით. ფაქტი არის ის რომ ესე იგი ის შევარდნები რაც მოხდა და მე მაშინათვე როგორც პოლიტიკოსმა გამოვიდა და გავაკეთე ძალიან მწვავე განცხადება
გადაგებები ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ვთვლიდი რომ რაც გაკეთდა და რაც მოყვა ამ ყველაფერს ეს იყო არასრული. Და მე ვთვლი რომ ეს ყველაფერი იყო რაღაც გამიზნული აბსოლუტურად სხვა პროცესის ერთ-ერთი ნაწილი. Და ახლა ნაჯამ რო თქვა ზუსტად აი ამ პარალელს გავავლებ. Იმისათვის როგორც ჩანს ეს მოსაზრება მაქვს როგორც ჩანს მარიხუანის ლეგალიზაციასთან დაკავშირებით საკითხი გადავდო ცოტა ხანი ის თემა ვის როგორი დამოკიდებულება გვაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა იყოს არ უნდა იყოს რა დოზით უნდა იყოს ეს ცოტა ხანი გავწიოთ გვერდზე რომ არ შეგვიშალოს ხელი ამ აზრის განვითარებაში მარიხუანის ლეგალიზაციის და მერე შემდგომში მის რეალიზაციის ის კანონპროექტი რომელიც შემოიტანა გახარია სავარაუდოდ მას ჭირდებოდა საპირწონე, ანუ მას რომ პირდაპირ შემოეტანა კაის კანონპროექტი ნარკოტიკებთან ბრძოლის ასე ვთქვა ჭალებში იმიჯის გარეშე, გამოვიდოდა რომ ის არის რეალურად ფაქტიურად ესე იგი საზოგადოების განწყობა რაც არის, აი იმ ნახევრის ცუდად რო უყურებს, გამოვიდოდა აი ცუდი მოდი ვთქვა ადამიანი რომელიც ხელს უწყობს ქვეყანაში აი ადამიანების უფრო მეტად გავრცელებას ნარკოტიკებს. ამიტომ რაღაცა მე რომ მკითხო ეს ყველაფერი დადგმული იყო სწორედ იმისათვის, რომ გახარიას ქონოდა გმირის ნარკოტიკებთან მებრძოლი შინაგან საქმეთა მინისტრის გმირის იმიჯი, რომელმაც ი გადაარჩინა ბავშვები, რომლების მერე ახალგაზრდები, რომლების მერე შეიძლება აი ნიუტიერებით, რომლებიც ვერასდროს ვერ აღმოაჩინეს ატოფას და მე არ ვიცი თქვენ უფრო იცით, ეგ გამოძიება დასრულდა რამე მასალები დადეს ეს რა ქვია ის ნიუტიერებები ნაპოვნი არის? ანუ მას ჭირდებოდა აი ეს ნარკო რეალიზატორებთან და სამწუხარო თქვენ მოგაყოლეს ამ ყველაფერში ჩემი აზრი და ესე ვიტყოდი თქვენზე გადატეხეს ჯოხითო ჯოხითო რომ ნარკო რეალიზატორები ვიცით სადაც არიან და პერიოდულად ყირაში ერთხელ დაიჭერენ გამოუშვებენ დაიჭერენ გამოუშვებენ ხოლმე ხო ის არის ამიტომ თქვენზე გადატეხეს ეს ჯოხი მერე ამას მოყოლილი მიტინგი რომელიც იყო მართლმსამართლიანი პროტესტი ახალგაზრდების და რეალურად აი რაც ხდებოდა 12 მაისის შემდეგ ისიც მერე და მე ამას ვამბობ ერთადერთ მე თქვენ ბრალს კი არ სწორად გამი თქვენ კი არ საყვედუროთ მაგრამ იმ მიტინგზე ზუსტად გახარია ჯერხორ ნარკორეალიზატორები დაამარცხავ ჭალებში და მერე გმირი გახდა რომ აი მიტინგი ფაქტიურად მან მოახერხა ასე თქვა მერე რადიკალურ ჯგუფებთანაც კი მოახერხა უთქვენოთაც ასე თქვა დაშო გასაგებია ეს ხო პოლიტიკური მანიპულაციის სცენა რომელიც ხო რაგულეს ყველაფერი იყო ძალიან წინსდას არ გაწერილი იყო ფაქტია რომ მერე ესე გამოჩნდა ხო იგივე ეს ბოლში თუ იგივე ყველაფერი რაც გაკეთდა აი ხო და ხვები მაგის გამიდა რა გახარია მაგერ ერთი სხვა ნარკო ბიზნესი დაამარცხა მოდი ესე თქვა ახალგაზრდები გადაარჩინა კლუბები გაასუფთავა ნარკოტიკისაგან იმის მერე გაგიგიათ კლუბებში ნარკოტიკებთან დაკავშირებული რაიმე გახსნილი ესეთ ხმაურიან სად არის ზედოზირებით ასე ვთქვა რაღაც ეს თემები რომელიც აი შყვალად მოდიოდა ხო აღარ არის ანუ ამ ადამიანს რას ერჩით ამ ადამიანს ეს მიტინგის დააშოშმინა რაღაცა როუარა და მე მარიხუანის კანონი შემოიტანა ეს უკვე ბიზნეს სისტემა იყო რამ რომელიც ჩემი აზრით აი ეს იყო ის სცენარი გაწერილი და ამან რა გააფუჭა ყველაზე მეტად ამან ყველაზე მეტად გააფუჭა ის რომ საბოლოო ჯამში მოდი ესე ვთქვა რომ განწყობების თვალსაზრისით როგორც გუნდის შიგნით ისე საზოგადოებაში რეალური მსჯელობის საგანი დაიკარგა, რასაც ქვია ამ კანონის თელისუფლისკვეთება, რაც არის რომ ის ადამიანები ვინც არიან დამოკიდებულები იმ ადამიანებს დავეხმაროთ იმ ადამიანების ჯანმრთელობაზე ვიზრუნოთ ეს ადამიანები ეხლა აღარავის აღარ ახსოვს აბსოლუტურად აღარავის აღარ ახსოვს ну я говорю ჩვენ წрес არ გულისხმობ სიტყვაზე თქვა და თქვენ ორგანიზაციებს ხო არ ისე ზოგადად აღარავის აღარ სად არის გაქრნ ეს ადამიანები ერთის რამოდენიმეჯერ ჩვენ ვწდილობ პარლამენტში რომ თემა წამოვწიოთ და დანარჩენი არის ასე თქვა თითქოს ყველა თითქოს ეს საკითხი გადაიჭრა ქვეყანაში და აღარ არსებობს ამიტომ იმ ადამიანებს რომლებიც არაკეთილ სინდისიერად ექცევიან ამ თემას და პირველ რიგში ამ შემთხვევაში სწორედ აი მინისტრთა ასახელი გვარები იმას გულისხო მათ მიეცათ ძალიან დიდი ბერკეტები გადაწყვეტილების მიღების თვალსაზრისით გუნდის შიგნით და პრაქტიკულად დაიკარგა მოხდა ამ ადამიანის ჰეროიზაცია
ну я ხა მე ჩემი წარმოდგენა მაქვს ამ ადამიანზე და ყველა მიცის როგორც პოლიტიკოსზეც და როგორც მე მინისტრზეც და როგორც პრემიერ-მინისტრზეც მაგრამ ამ ადამიანთან გადაინაცვლა მოდი ესე ვთქვათ აი ამ გადაწყვეტილებების ასე ვთქვათ მიღების თემა ამიტომ რეალურად პარლამენტში შესაბამისად ეჟელობა არის გაჩერებული იმიტომ რომ უმრავლესობას პირდაპირ დავალება მიღებული სავარაუდოდ ეს ეჟელობა არ უნდა გაგრძელდეს შესაბამისად არც სხვა მცდელობები იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს გახარიას მინისტრობის დროს მოახერხა ის რომ ეს თემა ისე გადააგორა. აი ხა არჩევნებამდე თქვენ ნახავთ რამდენი ფაქტი იქნება კიდევ ასე ვთქვათ აი ამ თემებზე და თქვენ ყველაზე კარგად ამ ადამიანების წრეს იცნობ. დარწმუნებული ვარ რომ იქნება სწორედ ზეწოლა და გამოყენებული საარჩევნო ხმების ასე ვთქვათ რაც ჩვეულებრივი პრაქტიკა იყო, მახინჯი პრაქტიკა და ერთ-ერთი ამ კანონ პროექტის შეცვლის არსიც რომ სწორედ ესეც იყო. ამიტომ მე მოვყევი რომ ჩვენ რა დავაკენით ჩვენი მხრიდან. ჩვენ დავაკენით ალბათ ის რომ უფრო ადრე არ დავტოვეთ საპარლამენტო უმრავლესობა პირდაპირ გეტყვით და ქონდა მცდელობა უფრო მეტად შიგნით მუშაობის ანუ შეიძლება უკეთესი ყოფილიყო რომ მაგალითად მე გამოსულიყავი და თქვენს აქციაზე ყოფილიყავი თქვენთან ერთად. უბრალოდ მე შიგნით ვეღარ ვიმუშავებდი საერთოდ ამ კანონპროექტს. გიხსნით ახლა თვითო საპარლამენტო მუშაობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ნუ ახლა ამ შემთხვევაში მეთქვა რომ აუ მაშინ ახლა აქტივისტი კი ბატონო გარეთაც არის. თუმცა შეიძლება არ შეიძლება უფრო მეტი კონცენტრაციისთვის ყურადღების ეს უფრო სწორი ყოფილიყო. აი მოკლედ არ ვიცი ახლა შეიძლება ბევრ თემას ცოტა გამიგრძელ და მე მგონი შევეხე ერთდროულად, მაგრამ უბრალოდ მოგიყევით რეტროსპექტიულად ის თემები, როგორ ჩანდა ეს ყველაფერი იმ ადამიანების გადმოსახედი და ვინც ინიციატორები იყვნენ და არ ვიცი ხა თქვენ შეიძლება კი გეგონათ რაღაც მომენტში რომ ალბათ ესენი რაღაცა იქ ხო არ გვატყუებენ ანიმად, არ ვიცი შეიძლება ეს განცდაც ჰქონდათ, მაგრამ რეალურად ჩვენ ძალიან დიდი პრობლემები შევიქმენით ჩვენი თავისთვის, თუმცა ვთვლი რომ ეს არის სწორი რაც კეთდება, თუმცა ვთვლი რომ საკმაოდ ბევრი შეცდომა დაუშვით ამ მთლიანად ამ პროცესში. რამაც პირველ რიგში საზოგადოებრივი ოპონენტებს და იმ ჯგუფებს, ვისაც ძალიან ბევრი მე მივხვდი მერე და გავიაზრე, რომ ძალიან ბევრი სტეიკჰოლდერი ყავს ამ იმას რაკვე, ეს არ არის მარტო ძალოვანი სტრუქტურები, ძალიან დიდი თემაა ეს, რომელსაც ყავს ძალიან ბევრი მიზნობრივი სეგმენტი და ჩვენ ალბათ ბევრი მათგანი ვერც დავინახეთ მე მგონი მთლიანად ამ კანონზე მუშაობის და თუნდაც ამ წინააღმდეგობების დროს. რა ვიცი ეს მინდოდა რომ მეთქვა, ბოდიში გამიგზავნოთ ასე. არა, ძალიან საინტერესო იყო ლევან პირიქით, დიდი მადლობა. განსაკუთრებით ეს პოლიტიკური კომპონენტი, რაც ყოველთვის ისეთი ხიული არ არის ხოლმე და კარგი არის პერსპექტივაც რომ დავინახოთ. მათ შორის ისიც თუნდაც მართლა ჩვენთვის ახლა აქეთ ამ ხარეს მდგომი ხალხისთვის 12 მაის ძალიან რთულია ვისაუბროთ გახარია გიორგი გახარიას ჰეროიზაციაზე იმიტომ რომ იქ მართლა ერთი რომ მისი დაპირება გამოდგა ტყუილი და ასევე გამოჩნდა ის რამდენად მანიპულირებადი მანიპულაციური იყო მისი ეს მოქმედებაც იმ დროს თუმცა ეს პერსპექტივა მნიშვნელოვანია ასევე დავინახოთ რომ პოლიტიკურ სივრცეში შეიძლება პირიქით აბსოლუტურად სხვანაირად ყოფილიყო ეს აღქმული და ისე ყოფილიყო დანახული რომ თითქოს ამითი რეალურად პრინციპში მანამდეც როგორც წესი ჩვენ აქამდე ვიზახით ხოლმე ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა მინისტრებს აქვთ საბოლოო სიტყვა როგორც წესი და მანამდეც მე მგონი ასე იყო მაგრამ პოლიტიკურ კონტექსტში შეიძლება კიდევ უფრო გაძლიერდა მისი წონა ამ საკითხზე მსჯელობისას და ნამდვილად არ გამოურიცხოთ ამას და კარგი ამის გააზრება აუცილებელია ისე როგორც სხვა შეცდომების და იმ ნაწილშიც გეთანხმები რომ თუნდაც კანონპროექტის წერის დროს როცა პირველადი ვერსია მუშავდებოდა ბევრად პრაგმატულები შეიძლება ჩვენ ყოფილიყავით რომ რაღაცა რისკები დაგვიზღვია ოღონდ აქაც ის არის გასათვალისწინებელი რომ ეგეთი სტრატეგია იყო რომ მოდი გავაკეთოთ იდეალური რომ მე პოლიტიკურ პროცესში თუ რაღაც დასათმობი იქნება დასათმობი გქონდეს ვიდრე ის რომ აბსოლუტურად ბოლომდე დაწმენდილი და რაციონალური კანონპროექტი რომ გავუშვათ მე რო გვითხრა რაღაც დათმეთ აი დასათმობი რომ არაფერი იყოს შეიძლება ეგ უფრო რთული ყოფილიყო და საბოლოო ჯამში პირველი არჩევანი მაგიტომაც გაკეთდა ერთ-ერთი მიზეზი ეგეც იყო მაგრამ მე მახსოვს კარგად ეს ჯანდაცვის კომიტეტში როცა პირველი საკომიტეტო მოსმენა იყო კენჭისხრეს თქვენთვისაც რამდენად რთული იყო ეს პროცესი როცა თვითონ ოცნების დეპუტატების უმრავლესობამ დატოვა სტომების დარბაზი და საბოლოო ჯამში თქვენი ინიციატორების და ოპოზიციის ხმების ხარჯზე მიიღწა ეს მოგროვდა ხმები, თორე ერთი კომენტარს გავაკეთე მან რამდენად ჩვენ მაშინ ვიყავით უმრავლესობის წევრები, ის რაც მაშინ ჩვენ გავაკეთეთ იყო ალბათ ძალიან აბოდ ესე ვთქვათ
დურობის პრინციპიდან ძალიან არასწორი, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად უმრავლესობის წევრებმა დატოვეს, ანუ არ შემოვიდნენ, კორუმი არ შედგა ელემენტარულად ჩანდაცვის კომიტეტის და ვერც განვიხილავით ამ კანონპროექტს და ჩვენ ვთხოვეთ მასში რეალურად ოპოზიციას, ევროპულ საქართველოს წევრებს, იმის რა ქვია კომიტეტის, რომ დასწრებოდნენ სხდომას, იმიტომ მადლობა მათ ამისთვის, რომ მათ ეს ნაბიჯი მასში რაღაც დამდგ დაგეგმილი რაღაც შეხვედრები გადადეს მოვიდეს სხდომაზე და ჩვენ სხდომა ჩავატარეთ მაინც და პირველი მოსმენით ეს კანონპროექტი ეს მე ვთვლი რომ ძალიან დიდი მიღწევაა იმიტომ პროცესშია უკვე ეს კანონპროექტი და ეხლა უკვე ვალდებულებები აქვს როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს ისე იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეს ანუ ეს არ არის რომ პროცესი დაძრული არ არის ეს ნამდვილად მიმაჩნია გარკვეულ ჩვენს გამარჯვებად რომ პროცესი არის დაძრული და მე მგონია რომ მაინც შესაძლებელი იქნება შემდგომში ამ პროცესის მალე განახლება კი იმედია მეგობრებო მე ჯობია რომ კითხვებზე გადავიდეთ იმიტომ რომ უკვე 10:40 წუთზე მეტია რაც ეთერში ვართ და როარ დავღალოთ ჩვენი მაყურებელიც მე არ მოგვს იმის ილუზია რომ ჩვენ ამ საკითხებს ბოლომდე თუნდაც მარტო 12 მაისი რო ავიღოთ ამ საკითხს ბოლომდე სრულყოფილად გავიაზრებთ ესეთ მოკლე დროში უბრალოდ ეს შეიძლება მეც გონია რომ დასაწყებია და აბსოლუტურად ექსჩენიშნაც გასაჟღერებელი იყო ლევან და სამართლიანად გაიჟღერა როცა ითქვა რომ ამ მოვლენების შემდეგ რაღაცნაირად გაჩერდა თითქოს აქტივიზმი, ну, убралто анас конда თავისი სუბიექტურიც, მაგრამ უფრო ბევრად მეტად ობიექტური მიზეზები, თუნდაც ის, რომ ქვეყანაში მართლა ბევრად გლობალური პრობლემები დადგა, ელემენტარული დემოკრატიის საჭიროება გაჩნდა ქვეყანაში და ძალიან სერიოზული გამოწვევები არის, რასაც რაშიც ხადია ნარკოპოლიტიკის კონტექსტში შემოდის, მაგრამ დღეს მართლა თუ კი სამუშაოა პირველ რიგში, აი ძირითადი ფუნდამენტური დემოკრატიული ინსტრუმენტები გვაქვს დასაბრუნებელი, რომ თუნდაც იგივე პარლამენტმა ნორმალური ფუნქციონირება გააგრძელოს, პოლიტიკური პროცესები რაღაცა ბნელოთახებში არ წყლებოდეს და იგივე სასამართლო პროცესები ვნახეთ ჩვენ წელიწად ნახევრის წინ დეკემბერში, როცა აბსოლუტურად გაუგონარი პროცედურით წარადგინეს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების კანდიდატები, შემდეგ თუნდაც ეხლა საარჩევნო სისტემაზე რაც ხდება, ესეც ხო აბსოლუტურად მიუღებელი არის და დემოკრატიულ ჩარჩოს და კონსტიტუციურ ჩარჩოს თან ცდება. ამ კონტექსტში გვიწევს ჩვენ მოქმედება. ერთი კითხვა ძალიან საინტერესო კითხვა დაისვა Facebook გვერდიდან. ესეთი კითხვა იყო და გირჩის და ზოგადად უფრო მეტად მარიხუანის საკითხის გააქტიურება და უფრო ამ საკითხის უფრო ისე ჰედონისტურად დახატვა, რამდენად უშლი და ან არ უშლი და ხელს ამ კანონპროექტზე მუშაობას ნარკოტიკის მოხმარება როგორც სიამონების ან როგორც რაღაც თავისუფალი განვითარება ცხადია ძალიან ფართო აცნება არის და ბევრ ასპექტს მოიცავს მაგრამ როგორც რაღაცა მთლიანად გართობის კონტექსტზე კონცენტრირება და ამ პრინციპით მათ შორის მარიხუანის დახატვაც რამდენად უწყობდა ხელს კანონპროექტზე და რეფორმაზე მუშაობასო ესეთი კითხვა არის და საინტერესო იქნება თქვენი პასუხი მაგაზე ჩემი მოპასუხო? შენს ლეონ სამიოს პოზიცია საინტერესო იქნება პრინციპში შენ დავიწყე. კი, მე ძალიან მოკლედ, კი, რომ პირდაპირ ვიტყვი, რომ ყოველგვარი შელამაზების გარეშე, რომ აი ზუსტად ეგ კონტექსტი იყო ერთ-ერთი ყველაზე ხელი შემშლელი ჩვენთვის კანონპროექტზე შიგნით მუშაობის დროს. ანუ როგორც კი ეს თემები და ჩვენ სხვათა შორის თხოვნაც კი ქონდა და მახსოვს რომ ერთი პერიოდი გირჩმა გაითვალისწინა კიდევაც მე მაშინ ველაპარაკე იაგოს რომ ხელს უბრალოდ ხელს უშლის პროცესს პირდაპირ უთხარი და ნებისმიერ დროს ნებისმიერი ჯგუფისგან იქნებოდა ეს პოლიტიკური აქტივიზმის თუ ნებისმიერი ორგანიზაციისგან მედიაში იმ თემის გააქტიურება რომ აი მარიხუანის ახლა ჩვენ ასე თქვა თავისუფლად მოხმარების თემა და ლეგალიზებული უნდა იყოს სხვადასხვა ფორმები მოკლედ ასე შემდეგ ეს აყენებდა იმ კანონპროექტს რომლის თავარი მიზანი არის იმ მომხმარებლების ჯანდაცვითი პრობლემების მოგვარება და ახლა და ბევრი სხვა სერვისების განვითარება და სულისკვეთება კანონპროექტის სულ სხვა არის. სწორედ ეს იყო ყველაზე დიდი დარტყმა. ჩვენთვის როდესაც და უნებლიეთ, ეხლა მე არ აქვს მნიშვნელობა ჩვენთვის ეს გირჩი იქნებოდა თუ ნებისმიერი სხვა, ეს იმიტომ რომ იქ იყო ეხლა გირჩი გასაგებია რომ ეს მათი პოლიტიკური ასე თქვა კრედოა და უბრალოდ ეს მათი პოლიტიკის ნაწილია და ამას აჟღერებენ, მაგრამ იყო იქ ჯგუფები რომლებიც მიზანმიმართულად აჟღერებდნენ ამას, ჩემი აზრით, რაც
სწორედ არა თუ უშლი და არა თავარი არგუმენტი ხდებოდა შიდა განხილვების დროს როგორც პარლამენტში ისე უმრავლესობაში რომ თქვენ თქვენი კანონპროექტით გინდათ რომ აი გახედეთ ქუჩაში რა ხდება ტელევიზორში გახედეთ რა ხდება თქვენ გინდათ რომ ახალგაზრდებმა არა აქვს ნიშნულ ასაკის მიუხედავად მოკლედ ადამიანება მარიხუანით და პლანით ასე ვთქვათ და პლანს რომ დაიწყებენ მეორე უკვე ხო იცით როგორ არის რომ მეორე უკვე ყველაფერ უბედურებაში გაეხვევიან და ეს იყო თავარი ერთ-ერთი ყველაზე კმედიტი ინსტრუმენტი ჩვენს შესაჩერებლად პარლამენტში და ამ კანონპროექტის მსვლელობის შესაჩერებლად. არ დაამატებდი. მათ შორის შენ მე მგონი ლევანის საუბრის დროსაც გინდა და რაღაც კომენტარებს გაკეთება და თუ გინდა ამ კითხვასთან ერთად დაამატე თუ გსურს. ხმა გაქვს გათიშულები. გურო მე მკითხე ხო? შენ კითხებე კი. ხო, ისა ბოდიში ეს გამეთიშა და რაღაცა ვეღარ მივყევი ბოლოს დისკუსიას რაზე იყო საუბარი. ამიტომ ხო იმ ნაწილზე ვეღარ გავაკეთებ, ანუ არ ვიცი იმედია ბევრი რამე არ გამოვტოვე ამ ხუთ წუთში და რა გირჩე კომენტარს ნუ გამაკეთებინე მე მგონი იცი რომ რადიკალურად არ ვიზიარე ხო არანაირი ხედავს და ეხლა მაღაზია შემოსა ერთი რამე არასდროს რაში შეიძლება ჯიქს დავეთ ახმოვეთ ვიღაცა რაღაცისთვის იყენებდა პარლამენტში მეორე ხარისხოვანია რა მოკლედ რა ეს ყველაფერი და თუ უნდათ გამოიყენებდნენ თუ არ უნდათ არ გამოიყენებდნენ ხო ხო ან გამოიყენებდნენ სამანიპულაციოდ ან არა მაგრამ აი ეს განხილვებიც და იქ სამოქალაქო საზოგადოებამ რა დააკლოდა იქ აქტივისტებმა რა დააკლოდა დღევანდელი გადმოსახედიდან არის აბსოლუტურად სასაცილო რა ანუ არანაირი მე ვეხედავ ამაში ვერანაირი რაციონალურ აზრს იმიტომ რომ პირიქით ერთ-ერთი რაც გამოავლინა ამან კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ უბრალოდ აზრი არ აქვს აქ მე ანუ აქ დემოკრატიული პროცესი არ არსებობს შეუძლებელია რომ რაიმე დემოკრატიული პროცესი დადგეს ამ ანუ ხელისუფლებასთან მიმართებით ან საპარლამენტო იქნება თუ სახელმწიფო დონეზე რა. რა განწყობაზე გაიგვიძებს ბიძინა ხო მაგას უნდა დაელოდო და კი ვნახეთ რა განწყობაზე გაიგვიძა იმ დროს და რეებს გააკეთეს ხო 12 მაისს გულის ხო. რავი რა პროცესზე უნდა ვილაპარაკოთ მე ვერ ხვდები სა ცოტა სასაცილო არის ხა იმაზე ვილაპარაკი რომ იქ ვინ რა დააშავა ვისი რა გლებობა იყო სამოქალაქო აქტივისტებმა რა დაატმეს და ასე შემდეგ რა სამოქალაქო აქტივისტები ვაყოფილან ეკანო პროექტი საერთოდ ვერ შევიდა და პარლამენტში მე თუ მკითხავ. ლევან მიკროფონი გაქვთ გათიშული. ამას დავაბადებ თუ შეიძლება მე ბექას დავეთახმები აბსოლუტურად იმაში რომ აი ამ პარლამენტში ამ კონკრეტულ პარლამენტში მithumetes რაც ქართულ ოცნებას დავიდა საკონსტიტუციო უმრავლესობა მithumetes ჰქონდა და ეხლაც უმრავლესობა ნებისმიერი კანონპროექტი რომელზეც პოლიტიკური ნება ექნება ქართულ ოცნებას რა თქმა უნდა ეს იქნება გაკეთებული არადემოკრატიულადაც კი ასე რომ აბსოლუტურად მინდა დავეთახმო რომ ჩვენ წარმოიდგინეთ ვიღავით ქართულ ოცნების წევრები და ვერაფრით ვერ შევძენით შიგნით ამ გონივრული მოდი არგუმენტებით მიღწევას ამ კანონპროექტის მიღების სწორედ იმიტომ რომ არ არსებობდა ის პოლიტიკური ნება რომ ეს კანონპროექტი განხორციელებულიყო ამიტომ ამ ნაწილში მე ნამდვილად ვეთანხმები ბექას ჩემი მხრიდან მაინც ძალიან კაფეოთ მინდა გავუთხრა რომ ხა არავინ არ მე პირადად არანაირად არ საყვედურო პირიქით რა თქმა უნდა აქტივიზმი არათუ ვთვლი რომ კარგია, აუცილებელია ჩემი აზრით რეალურად დღეს პოლიტიკური პროცესების დროს, იმიტომ რომ მნიშვნელოვან წილად განაპირობებს იმას, რომ კანონპროექტები, მათ შორის პარლამენტში, უფრო მეტად აქტიურად იყოს განხილული. უდავოა ორი აზრი არ არსებობს. უბრალოდ მე მოვყევი რა იყო, როგორ იყო, ამიტომ ბექა ნუ მიიჩნევს იმას, რომ მე რაღაც ბექა შენ ნუ ჩათვლი, რომ მე რაღაცას არ ვიცი. არა, არა, არის მე ლევან, უბრალოდ იმას ვამბობ, რომ ანუ ფაქტია რა როცა ნება არ არსებობს მე ძალიან მარტივი არის სათავისო შემოაბრუნო რაღაცები თორე ნება რო ყოფილიყო და ბიზნესს რო ეთქვა რომ გავიდეს ხო ჩვენი სიტყვები გახდებოდა ანკა ისა რა ქვია ანკარო წყაროს წყალი და ამას დააღრიალებდნენ როგორც აბსოლუტური ჭეშმარიტი ანკარის რეგალიზაციაზე რომ უნდა ანკარა წყარო კი არა იყო ის გახდებოდა
ხო, ნუ ამაზეა საუბარი ხა და ამიტომ ხო გასაგებია რომ საითაც. მე უბრალოდ ხვდები ჩვენ რა წინააღმდეგობა შეგხვდა რომ უბრალოდ თქვენ წარმოდგენა გქონდეთ და ამ ადამიანებს იცოდნენ უბრალოდ ძალიან საინტერესო თვითონ ეხა ცუდი არ ვიცი გაჩერებული თვითონ პროცესი მე რომ ვკითხო რაც ხდებოდა ალბათ ძალიან ბევრი ქვეყნისთვის კარგი მაგალითი იქნება მე თუ იქაც იგივე საკითხები დადგება უბრალოდ სხვადასხვა წახნაგებიდან დანახული რა პროცესები მიმდინარეობს ო ნუ მეორე მხრივ ძალიან მესმის ამ საკითხზე ერთია რომ თქვა მე ან ვიღაცები ვინც მოტოები ვიყავით და ვამოძრავებთ და ესე თქვა ამ პროცესის რაღაცნაირად სათავეში ვიყავით ბედიცილად გამოვეთიშეთ და ამანაც ალბათ ხელი შეუწყო იმას რომ აღარ გაგრძელდა და აღარ გაგრძელდა მაგრამ მეორე მხრივ სავსებით გასაგებია ესეც იმიტომ რომ რა ძალიან მართლა დიდი პრობლემები დგას ქვეყანაში რა ანუ აბსოლუტურად დემოკრატიის კი არა და ნუ რა ვიცი სადღაც კოლაფსშია მე მგონია ესე ქვეყანა და ამაზე საუბრობდი დასაწყისშივე რომ ნარკოპოლიტიკაც არ უნდა განვიხილოთ ესე განსაკუთრებით რა ანუ ეს უფრო დიდ სურათში ეს ანახი და ამ პოლიტიკური ფორმაციის და ამ პოლიტიკური ტრანსფორმაციის გარეშე არათუ ნარკოპოლიტიკისთვის არამედ არაფრისთვის ადგილი არ არის ფაქტიურად ეთახმები აბსოლუტურად სანამ ბოლო შემაჯამებულ კითხვაზე გადავალბროთ ნაჯასთვის მინდოდა მეკითხა ნაჯა ხო არ გინდოდა რამის დამატება ამ კითხვაზე ან გამოხმაურება მე ვფიქრობ რომ ის პასუხისგებლობა რომელიც ჩვენ საზოგადოებასთან ავიღეთ პრინციპში ვერ შევასრულეთ და ამის მიზეზიც არის ის ვიტყვი ჯანმრთელობის ფასად დაგვიჯდა ის წასული წლები რაც ჩვენ ჰუმანური ნარკოპოლიტიკისთვის ვიბრძოლეთ ამიტომაც არის რომ ეს დრო არის სიჩუმე არ არის ხმაური ქუჩებში იმიტომ რომ მართლა ჩვენ ფსიქიკას და ჩვენს რა ჯანმრთელობას ძალიან ძლიერი ეს მართლა ჯერ კიდევ ამ პოსტტრავმული იმიდან დეპრესიიდან ჯერ კიდევ ვერ ვარ გამოსულები იმის რომ რაღაც ადამიანებს ამ ილაპარაკო ქუჩაში გამოხვიდე სხვებსაც მისცე შემართება შენს შემართებით ყო ამის ენერგია სამწუხაროდ რა ქვია პირად ჩემზე ვიტყვი რომ ჯერჯერობით არ მას და მიზეზებს თქვი რატომაც მე ვფიქრობ რომ ის პასუხისგებლობა რაც ავიღოთ საზოგადოებასთან ჩვენი დაწყებული ჩვენი უნდა დავამთავროთ თუმცა ეხა ვერ ხედავ როგორ შეიძლება რა ფორმით შეიძლება ამ პროცესებში ჩართვა თუმცა მე ვფიქრობ რომ ჩვენ მაინც რაღაცა ძალას იმას ვიზავთ რომ მოიპოვებთ რომ დავასრულოთ იმიტომ რომ ხო, როცა რაღაცა პირობას იღებ და პასუხისგებლობას, ის უნდა გაიყვანო ბოლოში. მე არ ვიცი, ამ ხელისუფლების პირობებში იქნება ქართული ოსლების თუ შემდგომ იმის ამ რა პირობას მივეც ეს საზოგადოებას, ის აი აქ მდგომა 4-ვე თუ რა ვქოთნი 4-ვე უნდა შევასრულოთ და იმედია ვიპოვით ზალას, რომ ეს პროცესი დაამთავროთ და ქვეყანა მიიღოს დეკრიმინალიზაცია და ადამიანებმა ხო ის პრევენციის პოლიტიკა იყოს ქვეყანაში და ჩვენ ამისთვის ვიბრძოდით ჩვენ არ ვიბრძოდით რაღაცა რომ ნარკოტიკული ერთიამოვნებისთვის ასე შემდეგ ხო ის თუ გირჩის ხმა უფრო კარგად ისმოდა ეს ხო თეთრი ხმაურის პრობლემა არის ვიდრე გირჩის ჩვენი ხმა არის მომდა ესე კარგად და ძლიერად და ვერ გავაგებინეთ საზოგადოებას რა იყო ჩვენთვის როცა საუბრობთ ნარკოპოლიტიკაზე რისთვის ვიბრძოდით. ამიტომ სხვის დანაშაულებას ჯობია ანუ ჩვენ შეცდომებზე ვისაუბროთ რატო არის მომდა ჩვენი ხმა ასე ძლიერად. ამიტომ იმედი მაქვს რომ ნებისმიერი ფორმის შეიძლება ეს ქუჩის აქტივიზმი აღარ არის საჭირო მაგრამ ნებისმიერი ადვოკატირები თუ იქნება თუ ნებისმიერ ფორმით ის რაც დაიწყეთ უნდა დავასრულოთ იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ საზოგადოებას თვალებში ვერ შევხვდეთ და საკუთარ თავებსაც პირველ რიგში არ ვიცი არ ვიცი მე ცოტა ამ რაღაც გქონდა რომ მე ამ გადმოსახედიდან რა უყურებს იმართლა გითხრათ მიმაჩნია რომ იმაზე მეტი შევზელით ვიდრე შესაძლებელი იყო ამ ფორმაციის ან ამ მოცემულობაში რა თორე ბიზნეს პოსტანში არ არის მარტივი ქვის და კენჭების როლა რა ანუ რაც გამოგივიდა ისიც იმიტომ გამოგივიდა რომ რაღაცა ხრელები ვიპოვეთ საიდანაც შესაძლებელი გახდა რაღაცა ცვლილებები რა მართლა ბეწვის ხიგზე გაიარა და რაღაცებში ბევრ ამაში გაგვიმართა მათ შორის აკრძალვაში რომ საკონსტიტუციო სასამართლო არ იყო ჯერ კიდევ
მიგერძოებული თუ ესე ვთქვათ ბოლომდე ხელში დაჭერილი და ხო ძირითადი მონაპოვარი რაც ქონდა პრინციპში მაკეტ ქონდა ხო მაგ მიმართულებით მეორე მხრივ საზოგადოებრივი აზრის კუთხით მგონია რომ ემანსიპატორული გაგებით მგონია რომ ძალიან ძალიან დიდი შედეგი გადა მოძრაობა ამიტომ ესე პესიმისტურად თუ შევხედავ მე სერიოზულად მგონია რომ რაც შევძელით ესეც შეუძლებელი იყო ამ მოცემულობაში რა თუმცა ანუ შედეგი რასაც ქვია დეკრიმინალიზაცია რასაც პირდებოდი ჰუმანური ნარკოპოლიტიკის კანონი არ არის შეტანილი. რა შეიძლება თანიკოს პირობებში მაგრამ ჩვენ ეს ბზოლა არ დაგვიწყვია 2012 წელს ბზოლა დაიწყო 2006 წელს და მაშინ როცა ნულოვანი პოლიტიკა გამოცხადდა მაშინდელიდან დღემდე არ ვიცი 13 წელია გასული იმ პერიოდიდან დღემდე არ გვაქვს მიღებული დეკრიმინალიზაცია, ამიტომ შეიძლება ეს არ მოხდეს ამ ხელისუფლების პირობებში და მოხდეს რა შემდეგი ხელისუფლების თუ ასეთი იქნება. ამიტომ ხო მეგობრებო, რომ შეოჯამოთ უკვე ნელა ჯობია. მეც ვიზიარებ მაგაზრს, რომ ერთის ხრევ მიხოთ იმისა, რომ ეს კიდე გამოკიდებული არის ცაში და არ ვიცით რა შედეგის მომტანი იქნება და ფაქტიურად რეფორმის თვალსაზრისით მეორე წინ არაფერი არ მიღწეულა შედეგის თვალსაზრისით მეორე მხრივ თუნდაც ბევრი კარგი პრეცედენტი ჰქონდა ამ ყველაფერს და ეს პრეცედენტი დაწყებული იმით რომ ძალიან სერიოზული გადაწყვეტილება იყო საკონსტიტუციო სამართლოში მიღებული შემდეგ თუნდაც სამოქალაქო მოძრაობის ესეთი კარგი პრეცედენტი შეიქმნა და თუნდაც მე უკვე ამ პროცესების პარლამენტში გადატანის და იქ მუშაობის ესეც მე მგონია რომ მიხედვით იმისა რომ ურთულესი პროცესი იყო ორივე მხარისთვის და ურთულესი და ასევე ხშირ შემთხვევაში დამაზიანებელიც იყო ორივე მხარისთვის მე მგონია რომ მაინც საბოლოო ჯამში ეგრე უნდა ეგრე რაღაცა რეფორმებზე და ცვლილებებზე მუშაობის ერთადერთი გზა ეგ მგონია რომ საბოლოო ჯამში ქუჩიდან დაწყებული პროტესტი გადადიოდეს მაგიდასთან და იგი პარლამენტი ამისთვის ყველაზე კარგი სივრცეა რომ საბოლოო ჯამში ჩვენ რასაც უყურებთ ბოლო წლებში რომ რაღაც ძირითადად ქუჩაში ხდება ხო აქციები და იმისიქით არ მიდის პროცესი ეს არ გონია ნორმალური და საბოლოო ჯამში ლოგიკური გაგზელება ყოველთვის უნდა იყოს კონკრეტული ცვლილებები კანონის მე ასე უყურებ დემოკრატიის განვითარებას ერთ საბოლოო კი ლევანს შენ მოგცემ სიტყვას აი მე არ გონია ერთადერთი აი შემაჯამებლად რომ და ხალხ გროლდ მომავალის პერსპექტივაზე რომ მოკლედ გავაკეთებინა რა შეიძლება მომავალში მათ შორის თუნდაც ამ გლობალური უფრო მეტად სამართლიანი რეალურად ხელმისაწვდომი პოლიტიკური გარემოს შესაქმნელად სადაც იქნება ადგილი მათ შორის ნარკოპოლიტიკაზე სამუშაოსაც და ყველა სხვა მწვავე პრობლემებზე სამუშაოსაც აი ამ დიდი მიზნისთვის რა შეიძლება რა პერსპექტივები გვაქვს და რა უნდა გავაკეთოთ მესმის რომ ზამთრულია მაგრამ აი შემაჯამებლად რომ უბრალოდ მაკეტკენს წავიყვან საუბარი ლევან, მოდი შენ დავიწყოთ ის. კი ბატონო. უბრალოდ ესე იგი, პირველი რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი და დაჯასაცვეთახვები და ბექასაცვეთახვები რა, ორივესვეთახვები იმაში და ჩემი მხრიდანაც დავამატებ, რომ ძალიან საინტერესო პროცესი იყო და არის ახლა ეს პროცესი, როდესაც აი შეც როგორც კი ხაზი გაუსვი იმას, რომ აქტივიზმით დაწყებული პროცესი, რომელიც მართლაც არ დაწყებულა ეს მხოლოდ ქართული ოცნების ხელისუფლების დროს, ნაჯერ სწორი თქვა, ვიცი მე მისი ბრძოლა და თქვენი ყველასი ამ თემებთან დაკავშირებით 2006 და ცოტა უფრო ადრეც, ამიტომ იქიდან მოყოლებული ეს პროცესი მიდის და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს პროცესი საბოლოო ჯამში გადავიდა, ტრანსფორმირდა საპარლამენტო მუშაობაში, იმავდროულად შენარჩუნებული იყო სამოქალაქო აქტივიზმი და ძალიან საინტერესო პროცესი მიმდინარეობს, ესე ვიტყოდი, მიმდინარეობდა, არ ვიტყვი, მიმდინარეობს. მართლა ძალიან დიდი პლუსი არის ის მთელი ამ პროცესის, ეხლა რომ ეს კანონპროექტი არის განხილვაში. ეხლა ამ პარლამენტში ნამდვილად მეც შეჩუმებარება, არ ვიცი რა უნდა მოხდეს რაღაცა ამისის მოხდეს, რა ქვია, სწრაფად განხილვად განახლდეს ან რაღაც მიაღწიოს რამე შედეგს, მაგრამ შემდეგი პარლამენტი წმინდა პროცესის თვალსაზრისით უკვე შემდეგ პარლამენტსაც აქვს უკვე რეალურად გავლილი გზა და გარკვეული ვალდებულება იმისა, რომ ეს კანონპროექტზე მუშაობა გაგრძელდეს. მე ვთვლი, რომ რას შენ კითხავს, რომ უპასუხო, უბრალოდ გამოცანულ კითხვას თუ შესმიერ დასმოს, რომ რა უნდა გაკეთდეს ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში მე ვიტყვი, რომ მადლობა შენ, მსჯელობა უნდა გაგრძელდეს. აი, ეხლა რამდენი რამ გვაქვს ერთმანეთისთვის სათქმელი, კიდევ ალბათ ბევრი სხვა სტეიკჰოლდერისთვის, რომელიც ერთად არ შევკრებილვართ, თუნდაც იმის გასაანალიზებლად, რომ სად ვართ და ვაპირებთ თუ არა ერთად ცალცალკე
ან ვიღაც შეიძლება აღარ აქვს სიტყვაზე თქვა სურვილი, ან ვიღაცას პირიქით აქვს, ან შეიძლება რაღაც ახალი ჯგუფები და ძალები გამოჩნდნენ, ვისაც აქვს სურვილი ამაში მონაწილეობის. პოლიტიკური სპექტრი შეიცვალა, ჩვენ ხო ხედავთ რეალურად, რომ პოლიტიკური სპექტრის ცვლილება მიმდინარეობს დღეს ქვეყანაში და 20-20 წლის არჩევნებში დიდი ალბათობით ძალიან შეძლო არა თუ ვიმედოვნებ დარწმუნებული ვარ, რომ შეცვლილი პოლიტიკური სპექტრის პარლამენტი იქნება და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ამ თემას ჭირდება სწორედ უკვე არა მხოლოდ ეხლა პარლამენტში, არამედ ცოტათი უფრო მეტად მეტი პოლიტიკური ჯგუფების ჩართულობა ამ თემასთან დაკავშირებით, მათ შორის არასაპარლამენტო ან მომავალში ვინც იქნება პარლამენტში მათთან ერთად და ფიქრობ, რომ პირველ რიგში მსჯელობა არის გასაახლებელი, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეხლა ჩვენაზე საუბრობთ, რომ დეკრიმინალიზაცია უნდა მოხდეს და ნარკოპოლიტიკა უნდა იყოს არა დასჯაზე, არამედ ადამიანებისთვის დახმარებაზე, ამას არა აქვს ალტერნატივა უბრალოდ რა, იმიტომ რომ ეს არის ის გზა, იმიტომ კი არა სხვა რაც გაიარეს, იმიტომ არის სწორი, არამედ ეს არის გზა, რომელიც შეგვინარჩუნებს ადამიანების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. ჩემთვის თავარი ამოსავალი ეს არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ ადამიანი, თუ ადამიანია თავარი, მაშინ კანონი და კანონპროექტი და მთელი ქმედებები ხელისუფლების და ოპოზიციის ამაზე უნდა იყოს გადართული. ამიტომ ალბათ რო შევაჯამო ვინც ვიყავით ყველანი ერთად, მე სხვათა შორის მზად ვარ აქვე შემოგთავაზებთ, რომ თუ გნებავთ პარლამენტში გავაკეთოთ ღია ფორმატის, როგორც კი დამთავრდება სიტყვაზე ვთქვათ, ეს ღია ფორმატის შეხვედრა, სადაც უბრალოდ ვისაუბრებთ, სად ვართ ამ თემაზე, რომ ჟელობა გაგრძელდეს, გაიხსნას და ეს აუზა რაღაც გარკვეული დროით რაღაც რომელიც ბევრი მიზეზით იყო, მათ შორის ადამიანური ფაქტორი. მე აბსოლუტურად მე ადამიანს ველაპარაკო, მეც თქვენც აქტივისტიც იქნება, მედიაც თუ არ აქვს მნიშვნელობა, არასამთავრობო ორგანიზაცია, შინაგანად რაღაც ძალა უნდა იპოვოს თავის თავში, რომ ამისთვის იბრძოლოს და ამიტომ მე ნაჯასი აბსოლუტურად მესმის და ბექასიც, იმიტომ რომ ამან წაიღო ალბათ ჯანმრთელობის ძალიან დიდი ნაწილი, ნერვების და უამრავი ტკივილი მიაყენა უამრავ ადამიანს. ეს მიზანი ალბათ ესეც იყო, დემორალიზაცია გარკვეულ წილად ალბათ აი ამ რეპრესიული ასე ვთქვათ ნაბიჯების და აი ამ ზეწოლების, ხო მუდმივი, იმიტომ რომ თუ ეს აქტივი არ იბრძვის ამ თემისთვის, მე თემას ბუნებრივია რომ რაღაცა ნელდება უკვე, ხო? ჩვენ კიდე პარლამენტში შეიძლება კიდე რაღაც ბევრი სხვა კანონპროექტია და შეიძლება რაღაცა კონცენტრაცია ჩვენს დავაგენით ამ ყველაფერს. ასე რომ ჟელობის გაგრძელება, ლაპარაკის საუბრის გაგრძელება რამდენადაც არ მოგვეჩვენოს ეს თითქოს ისეთი, მე მგონი ალბათ ყველაზე კარგი ნაბიჯი იქნება და ეს პირველი ნაბიჯი ალბათ ძალიან კარგი იყო და დადგომა შემამჩნევს. მადლობა ლევან. ნაჯა, ვარ დაამატებ შენ და საბოლოოდ მე ბექას გქონცემ. მე მაინც გულში ჩამრჩა ის, რომ რა ქვია, 12 მაისს იმ ცირფას აქციაზე გახდა უკვე ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი გმირად იქცაო, რომელსაც ჩვენ მონაწილეობა არ მიგვიღეთ, ეს იყო სრულიად შეიძლება მის მარცხ სცენარში იყო. მე ვფიქრობ, რომ 12 მაისს ორი წლის წინ ქართულ ოცნებას აი ამ მოვლენებმა ჩამოხსნა იღავ. ეს იყო პირველი, ანუ კი ქონდა პატარა რაღაცა, რა ვიცი, პირველი მასშტაბური პოლიციური ოპერაცია იყო და ჩამოხსნა ოცნებას და ამის შემდეგ ოცნების ოცნება ან უბსკულში ჩაეშვა. შემდეგი ის ორი წელი, რაც მისი ქმედები ამდენი დარბევა აქციების ადამიანების თვალების კარგო, ანუ მათ უკვე ხელში ჩაიგდეს, ისინი გახდნენ ის ბოროტმოქმედი ავტორიტარული რეჟიმი, რომელიც ჩვენ რაღაც რამდენიმე წლის წინ გავშვით ხელში. ეს იყო ის მართლა, როცა ხო როგორც თქვი, ნიღაბი ჩამოეხსნა. ამიტომ ის გმირია თუ არ ვიცი, ის არის ანტიგმირი, მოდი ასე ვიტყვი, და ის დარჩება რაღაცა ჩემთვის პირადად, რა ვიცი, თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე არასასურველ იმას, რომელმაც ხელი შეაწმინდა თაობას, ანუ წაართვა მომავალი, მოდი ასე ვთქვათ რა, ანუ ჩემ თავში ძალიან ბევრს ვეძებ, ძალიან ბევრს ვეძებ, რომ ამ ქვეყნის მომავალი დავინახო. იმიტომ რომ აი მაგ დღეს 12 მაისს აი ის რაღაცა იმედები დაასაფლავა ამ პოლიტიკურმა რეჟიმმა და ნელ-ნელ ვცდილობ, რომ რაღაც დავიბრუნო რწმენა ამ ქვეყნის მიმართ. და ხო, იმედი მაქვს, რომ ნარკოპოლიტიკის მიმართაც იმ პასუხისგებლობას სავიღოთ. მე ესე ვუყურებ. მე მინდა მართალი ვიყო საზოგადოებასთან, ამის ძალა საკუთარ თავში ყველა უნდა ვიპოვოთ.
ხო და რაპირობას მივესით ის უნდა ხო შევასრულოთ ამისი სხვანაირად ჩვენ ვერ გამოვალთ იმ რაღაც მოჭედებული წრიდან და ისე ვილაპარაკებთ რაღაცა წარსულზე და მომავალში ნაბიჯებს ვერ გადავთქავთ ჯობია ჩვენ ყველაზე მეტი კომპეტენცია გვაქვს ყველაზე მეტი ინფორმაცია გვაქვს თუ როგორ მოქმედებს ხელისუფლება როცა შეიძლება რაღაც სამართლიანი მოთხოვნისთვის და გვაქვს ამის გამოცდილება ამიტომ ყველაზე უფრო მეტად საკუთარ თავს ხოვ და მე თქვენც მათ შორის იმედი მაქვს რომ მალე დაუბრუნდებით ამ თემას და დავასრულებთ. კი, მადლობა ნაჯა, მითუმეტეს იმპერიაში როცა მართლა მაგაზე ვთანხმდებით, რომ ეს ზოგადი პოლიტიკური ფონი არის ძალიან ძიმე და რაღაცნაირად ხელიდან გვეცლება ყოველდღიურად თითქოს რაღაცა ბერკეტები, რომელთაც აქამდე ვახდენით ხოლმე რაღაც პროცესებზე გავლენას იქნებოდა ეს. საპარლამენტო მექანიზმები იქნება ეს, მედია გარემო, საჯარო სივრცეები და ასე შემდეგ. ბეკა, შენც რო შეაჯამუნდა, კვეთ წავიდეთ დასასრულისკენ. ხო, ერთი ისე რომ ხა განგება ვსაუბრობ ამ რაღაცა პერსონალურ ტრავებზე თუ რაღაცა რაც ვქოთ ამ მოვლენებმა მე თუ ჩემ ოჯახის წევრებს მიაყენა, ეს მეორე ხარისხოვანია რაღაც საჯარო თემებზე ვსაუბრობ, მაგრამ ამბავი ის არის რომ ხო, ისე არ უნდა გამოვიდეს თითქოს აქ ვინმე ან დანებებული ან ბრძოლული საზრს ვეღარ ხედავს სამომავლოდ პირიქით. როცა საუბრობ კრიტიკულად და თვითკრიტიკულად ამ თემაზე, სწორედ იმას ვამბობ, რომ როგორ და რანაირად უნდა გაგრძელდეს სამომავლოდ და სად უნდა დაიკავოს ადგილი პროტესტში ამ თემაზე. უნდა იყოს ორ დღის ეს რიგი ვთქვათ მთავარი თემა, როგორც იყო წინასწრებში, თუ უნდა იყოს ერთ-ერთი იმ მრავალ პრობლემებს შორის და რაღაცა ერთი არის ბრძოლის ველი ხო საჭირო ფაქტისკენ მეყავს მე აქ საუბარი, სადაც ხო ნარკოპოლიტიკა და პრინციპში დასაწყისშიც ამაზე ვსაუბრობ, სწორედ, სადაც ნარკოპოლიტიკა განიხილება როგორც ძალიან რეპრესიული აპარატის ერთ-ერთ გამოვლინებად და ნაწილად, ხო? და რაღაცა სოციალურ ეკონომიკურ კონტექსტზე მქონდა საუბარი და პრობლემის ამ სათავეზე, სწორედ იმაზე მოგ საუბარი, რომ ამ სათავის მოგვარების გარეშე პრობლემა ვერ მოგვარდება. მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული და შესაბამისად ეს ხედვაც და ეს პროტესტის ეს ნაწილიც აუცილებლად წამოსაწევია სამომავლოდ. ერთი რაღაცა მახსენდება უბრალოდ, რომ რას გულისხმობ ცოტა რომ აღხსნა რა. იყო ეგეთი შემთხვევა, რომელიც მომკენ რომ მე ციხიდან გათავისუფლეს, ანუ გავიდა მოკლედ სასჯელის ვადა ადამიანს, მომხარებელი იყო ეს ადამიანი და ის იყიდა ამას სასჯელს და კარებთან დაიჯდა და არ გამოდიოდა გარეთ და ანუ აბრახუნებდა და უკანეთხოვდა შესვლას, რადგან პროსტა გარეთ არაფერი არ ქონდა დარჩენილი რა, არც სახლი, არც ოჯახი, არც არაფერი, ანუ ყველაფერი დაკარგული ქონდა და როცა გარეთაც ისეთივე სავსეა პრობლემით, როცა რაც ხო, ანუ როცა ესეთ კონტექსში ცხოვრობთ, რა თქმა უნდა, ამ ფუნდამენტებთან ერთად უნდა მოხდეს პროტესტის წარმოება და ბოლოს და ბოლოს კარჩი პოლიტიკა გვაქვს დასაბრუნებელი რა. რო კიდევ ერთხელ დღეს ვართ პოლიციაში და პოლიციურ სისტემაში და თუ რამეა გასაკეთებელი, ეს არის პოლიტიკის დაბრუნება. როგორ ან ერთ ძალიან რთული ამოცანაა. მაგრამ ხო ეს არის და ეს არ არის ერთი წლის და ორი წლის, ეს არის სერიოზული სამუშაო. ნამდვილად მე რაც შეეხება წარსულ გამოცდილებებს კიდე და წარსულ დაბიჯებს და ასე შემდეგ, არ ვიცი, მე ძალიან თამამი ვარ, ყველას შემიძლია თვალში ჩავხედო, არ თვლი რომ რაღაც სერიოზულ შეცდომასთან მქონდა მქონდა რაღაც ხო შეხება, პირიქით, პირიქით უფრო უფრო მეტად ფიქრობ ისევე როგორც მთელი საზოგადოება დღეს, რომ მე მგონი ხო ვატყობთ რომ სად ვართ და როგორ ვართ და რამეც მოცემულობაში, ამიტომ ხოლმე ფიქრობ საითნა წავი. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა. მე გულწრფელად რომ გითხრათ, კიდე დიდხანს გავავრცელებდი დისკუსიას და გელაპარაკებოდით კიდე დიდხანს არა მარტო ამ თემებზე. მაგრამ ნუ ფორმატიც ასეთი არის, გვიწევს დასრულება. რაღაცნაირად ჩვენ ესეთ შეჯამება ალბათ სამართლიანი იქნება თუ იყვით, რომ ნამდვილად მთავარი რაც გვაკლია არის უფრო მეტი საუბარი და კომუნიკაცია ერთმანეთთან, ამაზე სამივე მისაუბრეთ და უფრო მეტი
ფიქრი და ხედვების დაალაგება საბოლოო ჯამში საით როგორი ქვეყანა გვინდა და როგორ უნდა წავიდეთ. ამაზე ლაპარაკი ალბათ არასდროს არ არის ზედმეტი და ნუ ეს ფორმატიც პრინციპში მაგას ემსახურებოდა ეს დისკუსიაც, რომ რაღაცნაირად ის თემები, რომლებიც თვითონ მივიწყებულია, მაგრამ ჩვენ ყველას მე დარწმუნებული ვარ, ვისაც საცალკე გვახსოვდა, უბრალოდ უფრო მეტად გავხადოთ საერთო და საერთო დისკუსიის საგანი გახდეს ასეთი საკითხები. მე მადლობას ვიხდით. ხო, ეს დავამატებდა სულ თავში მიტრიალებს, ანუ დღე ბოდიში გაწყვეტინა რომ არ მიდრო გამოცეს რომ სულ თავში მიტრიალებს, ანუ ეხა რაც ხდება ვირუსთან დაკავშირებული, ეს რეპრესიული მიდგომები, ეს ჯარიმებთან დაკავშირებული და გადაწყვეტილებები, სულ მგონია რომ თან არჩევნებს ამ ვირუსს ისევე, ანუ ახალი ნარკოპოლიტიკის თემა არის, სულ მგონია ამაზე რომ ამას გამოიყენებენ ზუსტად იგივე მეთოდებით, რომ იქნება კონტროლის, დაშინების ის მექანიზმები, რაც ნარკოპოლიტიკას იყენებდა წლების განმავლობაში ხელისუფლებები, იგივე იქნება ამ ვირუსთან ბრძოლა, ზრუნვის და იმის შენზე რა ქვია ჯამსელობის ზრუნვის ფასად, ეს ვირუსი გახდება ამ ხელისუფლების ხელში ჩვენი ახალი ნარკოპოლიტიკა. ნამდვილად ეგრე არის. საგანგებო მდგომარეობა ყოველთვის აჩენს მაგ რისკს და ჩვენ პრინციპში მე არ შემეშინება მაგის თქმის, რომ ეხლა ზუსტად ამას ვიყურებთ, როცა ხელისუფლება აშკარად აკეთებს აქცენტებს უფრო მეტად შეზღუდვაზე, რაღაც კონტროლზე, მაგრამ რთულად ვხედავთ რამეს მეორე მხარეს, სოციალური, ეკონომიკური გამოწვევების კუთხით რა ხდება, როგორ პასუხობს მათ სახელმწიფო, რა ხედვა აქვს საერთოდ ამაზე, განსაკუთრებით მოწყალე ჯგუფების მიმართ როგორი ხედვა აქვს და აქ ჩვენ შეგვიძლია მათ შორის ნარკოტიკის მომხმარებლებიც ვიაზროთ ამ ნამდვილად, ადამიანები, რომელსაც სპეციალური საჭიროებები შეიძლება ჰქონდეთ ამ პირობებში, რაიმე ხედვა აქვს თუ არა სახელმწიფოს ამ ადამიანების მიმართ, არ ჩანს ეს. და მათ შორის ამაზეც ალბათ აუცილებელი არის გავაგრძელოთ დისკუსია. მე ვისურვებდი ვიგურობ ძალიან აი ვერ მარტივ მაგალითს ვიღებთ ახლა აი ამ კორონავირუსთან დაკავშირებითაც. რაში არის იცი ზუსტად ერთდაიგივე სტილი მიდგომა კორონავირუსის თემაშიც და ნარკოპოლიტიკაში თან დაკავშირებითაც? არც ერთ მათგანზე არ ხდება დღეს ხელისუფლების მხრიდან მონაცემებზე, კონკრეტულ ფაქტებზე, კონკრეტულ პროგნოზებზე მსჯელობით გადაწყვეტილების მიღება. ანუ ნარკოპოლიტიკაში მაგალითად რამდენი ყოს ინფიცირებული, რამდენი სჭირდება კურნალობა, რამდენს დახმარება, ეს საბოლოო ჯამში ეკონომიკას რას აძლევს, ფინანსური თვალსაზრისით როგორ გამოიყურება ადამიანების ბედის, ანუ იგივე არის კორონავირუსთან დაკავშირებით. მე მაგალითად სადეპუტატო შეკითხვა ზედება გაგზავნული, მეუბნები რომ ნებისმიერი სცენარი კიდე გახსნის, კიდე დაკეტვის ეპიდემიოლოგიის რასურაც ეხდნობ, ანუ კათრები ციფრ ემოციებს. ნარკოპოლიტიკა ცუდია, იმიტომ რომ მეტი ნარკომანი გვეყოლება. უნდა შევიკეტოთ სახში კორონას გამო, იმიტომ რომ რა ვიცი, იმიტომ რომ უნდა შევიკეტოთ, იმიტომ რომ სხვა ესე ასაჭი. ანუ აი ეს არის არგუმენტებს მოკლებული მსჯელობა, იმიტომ არაცხობს ხელისუფლება ზოგადად არც ერთ თემაზე, რომ იქ არგუმენტებამდე უნდა მიხვიდე და სამწუხაროდ ამ ხელისუფლებას არგუმენტებზე დაყრდნობით არ უნდა, თვითონ როგორ წაწყობს, მე თავის მედიით ცდილობს აი ეს რაღაც პროპაგანდით ასე ვთქვათ შეიმსოს ადგილი. კი, ნამდვილად და საბოლოო ჯამში ამით მთლიანი პროცესი დაზარალდება დემოკრატიული, იმიტომ რომ ამ ყველაფერს როცა იწყებ პარტიული თუ სხვა მოტივებით გამოყენებას ასეთი მდგომარეობის, ეს ხდება საზოგადოებრივი და საჯარო სიკეთეების და კეთილდღეობის ხარჯზე საბოლოო ჯამში და გადადის ეს თავი საყოველთაო ჩვენი საყოველთაო ინტერესები მეორე პლანზე გადადის და მას ანაცვლებს უფრო ვიწრო ინტერესები, შეიძლება იყოს პოლიტიკური, ეკონომიკური და ასე შემდეგ. დიდი მადლობა მეგობრებო ძალიან, მათ შორის მაყურებლებსაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი. ჩვენ ყველა კითხვაზე სამწუხაროდ ვერ გამოვეხმაურეთ, მაგრამ იმეც ვიტყობ, რომ მომავალში პირადად ცოცხლად შეხვედრითაც უფრო მეტად გვექნება ერთმანეთთან კომუნიკაციის, მუშაობის, თანამშრომლობის რესურსი. ამის საჭიროებას ნამდვილად ვხედავ და თან ხვდებით კიდეც ამაზე. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა და დავასრულოთ აქ ჩვენი დისკუსია. ნახვამდის.